აი, რამდენად შესაძლებელია, რომ ამ ტერორისტულ აქტებს საქართველოში ქონდეს ადგილი? ზუიადის უთმობ, იმიტომ რომ ეს ამაში პროფესორი ვარ. არა, პირიქით. არა, არა, არა. პირიქით ძალიან ისე ვარ, ხერხულ მდგომარეობაში ვარ, ვთქვა, მე არა სპეციალისტ, საფრთხოების ექსპერტი. და შემდეგ გვიწევს ამაზე პასუხისგაცემა, თუმცა ჩვენ ჟურნალისტები საზოგადოების წარმომადგენლები უნივერსალური ეს მოგვეთხოვება ცოტა ყველაფრისა და შეიძლება ითქვას უნივერსალური დილეტანტები ვართ ყველაფერში, მაგრამ მაგრამ მეორე მხრივ გზად ვარ ჩვენ გადაცემაში და საკმაოდ კვალიფიციური კითხვებს ვაპირებთ. საქმე ის არის, რომ ახლა იმის თქმა, დღეს მე ნახე თქვენც ალბათ ნახავდით, გავრცელდა ინფორმაცია პრემიერ-მინისტრმაც თქვა ამის შესახებ, ცხადია მან თქვა შესაბამის სტრუქტურებზე, ან შესაბამის სტრუქტურების ხელმძღვანელების გამონათქვამზე, ან მათ ანგარიშებზე დაყრდნობით, რომ ჩვენ ყურადღებით ვართ და მზად ვართ. ცხადია პრემიერ-მინისტრია და ხვარი თხოვდა აბა, რომ არაფრისთვის მზად არ ვარ და რა მოშველებაა, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან ძნელია ითქვას, რომ საქართველო ამისთვის მზად არის, როდესაც ნუ მალის თავი დავანებოთ, იმიტომ რომ ვერავინი თქოს, რომ ჩვენზე დალაგებულია იქ ქვეყანა, მაგრამ როდესაც პარიზში ხდება სამმაგი ტერაქტი, თქვა ზედზე, როდესაც ევროპის ქვეყნები არ არიან ამისაგან დაზღვეული. თუმცა მაგალითად დილეტანტის დონეზეც ამის წინასწარ განჭრეტა შესაძლებელი იყო. რა თქმა უნდა, როცა ესეთი დიდი ნაკადი, მაგრამ დააკვირდით იმას, როდესაც მოხდა ტერაქტი, ამის შემდეგ დაიწყო თქვა გამოძიება და რამდენიმე ჯგუფი, რამდენიმე მომზადებული ტერაქტი აღმოაჩინეს. მეორე მხრივ იმის თქმა შეიძლება, როგორც მე იმ ჩემს თომარო მითხრა გადაცემაში, რომ ეს არ არის ის სფერო, რომელიც აუცილებლად ექვემდებარება პიარს, გასაჯეროებას, შედეგების დაშიმ. ჩვენ ვიცით რა მოხდა პარიზში ეხლა, მაგრამ არ ვიცით რამდენი ტერაქტი იქნა განეიტრალებული. დააკვირდით ერთი რაღაც იყო, რომ თურქეთმა და რამდენიმე სახელმწიფომ მე განაცხადა, რომ ჩვენ მივაწოდეთ ინფორმაციას საფრანგეთის შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ ტერაქტის შესახებ. რაზეც საფრანგეთის შინაგან საქმეთა სამინისტრომ უპასუხა, რომ ასეთი ინფორმაციები და ასეთი გაფრთხილებები ჩვენ შემოდის ყოველ დღე და ჩვენ მასზე რეაგირებთ. რა თქმა უნდა, უამრავი ტერაქტი ალბათ იქნება, რომელიც განეიტრალებული. ღმერთს მოკნას, რომ ჯერ ერთი აი ამ ხრივ, სწორედ გლობალიზაცია და ინტეგრაცია სხვადასხვა სტრუქტურებში არის კარგი, რომ საქართველოს უშიშროება არც მეულო, არც ეხლა, არც წინა ხელისუფლების დროს, არც იმის წინა ხელისუფლების დროსაც კი, როცა თითქოს ყველაფერი არეულ და არეული იყო, კოორდინაციის გარეშე სუნცირებ საკუთარ მეზობლებთან მისთან საზღვარი აქვს და უფრო იქითაც კი არ მოქმედებს. ასე რომ რაღაცნაირად იმედი მაქვს, მაგრამ ნუ ტერორიზმი იმიტომ არის ტერორიზმი და საშიში, რომ არის არაპროგნოზირებადი და ცხადია რაღაცნაირად უნდა ვეყოთ ფრთხილად შიში. ზოგადად ცუდი სიტყვაა და ცუდი გზნობა, მაგრამ რაღაცნაირად გაურკვევლობის შეში ალბათ ყველაზე ესეთი რეალური შეში. ალბათ მაინც უნდა იმედი ვიქონიოთ, რომ ჩვენი სპეცსამსახურები დასავლურ სპეცსამსახურებთან მაინც არიან კოორდინაციაში. არა, იცი თამარ, მე დიდი მადლობა პირველად ვარ თქვენს გადაცემაში, კი არა საერთოდ ტელევიზიაში, და მინდა რომ წარმატება გესურვოთ პირველ რიგში, და ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა მე მეჩვენება, არ ვიცი, შეიძლება ვცდები, მაინც ატარებს ლოკალურ ხასიათს, აი მოხდება აქ, ჩააქრობ, მე კიდე მოხდება იქ და მე როგორც მე მეთახმები ბატონ ზვიაც, რომ საერთო ჯამშია გასაერთიანებელი ყველა ძალა, თორე ამავე დროს სტანდარტებია შესაცვლელი, ზოგჯერ ერთი სტანდარტია, ზოგჯერ ორმაგი სტანდარტია, ზოგჯერ სამმაგი სტანდარტია. მანამდე რამდენი ტერაქტი მოხდა, რამდენი უბედურება მოხდა, ხო? ესე იგი რა გამოდის ახლა, თუ მაგალითად ძალიან ცნობილ და განვითარებულ ქვეყანაში ხდება, მთელი სოფლიო ფეხზე დგას, ხო? მაგრამ აი ხომ ხდებოდა ბანამდეც, არა? მე ვფიქრობ, რომ ტერორიზმის წინააღმდეგ ესეთი მიდგომები, რომ აი რაღაც ამ ეს დაუგმოთ, ეს არ დაუგმოთ, ეს თქვა და ეს არ თქვა და ზოგიერთი სიცოცხლე უფრო ღირებულია, ვიღაცი სიცოცხლეა, საერთოდ სიცოცხლეა ღირებული და კიდევ ეთანხმები მე ზვიაც იმაში, რომ მე არ ვფიქრობ, რომ ჩვენს ქვეყანაში ისე ვართ მომზადებულები და მობილიზებულები, რომ ჩვენ უნდა შიდა დავიწინოთ. მე არ ვფიქრობ ამას, გამომდინარე იქიდან, რომ მეც და ზვიაცაც გვაქვს ახლა ესეთი ინფორმაციები და არც გუშინ არ მოსულ ვართ ახლა. ვიცით ხო რაც ხდებოდა ჩვენთან? ვიცით ხო? მე თანხმობ. ბოდიშ ქეთით რაში ვიცი, ვერ გეთანხმებით, იმას გეტყვით, თუ შეთქვენის ნებართვით. კი ბატონო. ის რომ ადამიანის სიცოცხლე არის ყველაზე
ძვირფასი და ყველაზე დიდი ღირებულება ამაში რა თქმა უნდა ხდებით. თუმცა ის საუბარი რომ მანამდე ვთქვათ 200 ადამიანი დაიღუპა და უმეტესობა ბავშვები ვთქვათ X ერის ტერიტორიაზე 2-3 დღით ადრე ლიბანში მოხდა ბეირუთში ტერაქტი და 70-მდე ადამიანი დაიღუპა იქაც იყვნენ ბავშვები კიდევ 10 დღით ადრე რუსული ავიალაინერი ჩამოაგდეს ტერორისტებმა და 200-ზე მეტი და მათ შორის 70-მდე მე მგონი ბავშვი ძალიან ცუდია მაგრამ მე ვერ დაკეთახმებით იმ განწყობაში და იმ შეფასებაში რომ აი ერთი სიცოცხლე ვთქვათ მეტად ფასობს და პარიზ ნაკლებად და პარიზელის მეტად იმიტომ რომ მეც ვეთანხმები იმას რომ პარიზის ტერაქტი რა თქმა უნდა ხაი წარმოვიდგინოთ ესეთი რამე ჰიპოთეტურად ის თვითონვე არ ჩამოეგდოთ ტერორისტებს იმიტომ რომ თავიდან არც იყო ამაზე ინფორმაცია და ჩამოვარდნილი იყო ვთქვათ ტექნიკური გაუმართავობის გამო აი თქვენ თვითონაც ალბათ საკუთარ თავს შეგვიძლიათ გამოვიხდეთ რომ აღშფოთება მას მერე გაიზარდა უფრო რაც გახდა რა თქმა უნდა და არ ვიცი ამას რა დავარქვა შეცოდებითაც უფრო მეტად შეიძლება მსხვერპლი შეგვეცოდა მას შემდეგ რაც იცით რა ფსიქოლოგიური განწყობა დიახ ფსიქოლოგიური განწყობა მეორე მხრივ აი ზუსტად აი ესეთი ტერორიზმს რაცელებ უკეცოდეთ კი უბრალოდ ჩვენ თუ რა თქმა უნდა 200 ბავშვი დაიღუპა ძალიან ცუდია დღეს მალიში ის ამბავი მოხდა საშინელებაა მაგრამ მაინც მგონია მე და მაპატიოს ყველამ თუ ვთქვათ მის გრძნობებს შევეხე ამით, მაგრამ დარწმუნებულია რომ პარიზის ტერაქტი მაინც ყველაზე საშინელი იყო, იმიტომ რომ ჩვენ ტერორიზმის გვეშინია არა იმიტომ რომ 200-220 მსხვერპლი მეტია 150-ზე რაც პარიზში მოხდა, იმიტომ რომ ის 220 ესენი თუ ესე გააგრძელებენ და ვიღაცა მაპატიოს გამოთქმის ეს და მსოფლიო თუ არ შეეკრა და არ გადახნა იქაურობა საერთოდ არ ამოზერკვა ის 220-2200 გახდება. უბრალოდ პარიზის ტერაქტი არის საშინელი უფრო იმიტომ რომ პარიზში გაბედეს ეს გვინდა თუ არ გვინდა უნდა დავამეთანხმოთ რომ მალიში უფრო ადვილია ტერაქტი. არა, რა თქმა უნდა, ხლა ამაში როგორ არ გეცხოვე და აი ამიტომ მერცა დაიფაროს და ესეთ ქვეყნებში უფრო ადვილია. ხადია, ყველა სიცოცხლე ზვირფასია და ცხადია 220 ადამიანი უფრო დიდი დანაკლისია კაცობრიობისთვის ვიდრე 150, მაგრამ ეს რო გაბედეს, ეს ნიშნავს, რომ ძალიან გათავხდნენ. ეს ნიშნავს, რომ ისინი სხვა ძალასაც იხმარენ და აი ეს უკვე ნიშნავს. ამის შემდეგ უპასუხებდი მე იმ კითხვას, რაც დასვა წავყვანმა, რომ აი ამის შემდეგ შეიძლება უფრო შეგვეშინდეს, თორე მალიში რო ტერაქტი მოხდა და მუდმივად ხდებოდა ტერაქტები, შეიძლება ჩვენ ისე არ შევშინდეთ. ეს სხვა რამისაც მეშინია ზვიად, მარტო იმაზე არა რომ თქვათ ეს საფრანგეთში მოხდა სხვა, იმიტომ რომ ესეთი გაძლიერება შემთხვევით არ ხდება. ხო? ასე მოვიდა დილით გაიღვიძეს და ასეთი დიდი თანხები, ასეთი დიდი შეერაღება. ამის უკან ხო დგას ვიღაც. თავარი მარტო შედეგი კი არ არის. თავარი ის რატო იწება ის და რატო ძლიერ. ხო, იგივე თუ ისლამური სახელმწიფოს შექმნას და მის შემდგომ ესეთ გაძლიერებას ჩაუკვირდებით, ხო, ამ თელ განვითარების ისტორიას ნახავთ, რომ გარკვეული ძალები დაინტერესებულები იყვნენ, ხო, ამ ისლამური სახელმწიფოს გაძლიერებაში იმდენად რამდენადაც გარკვეული ფუნქცია უნდა შეესრულებინა მას და ახლო აღმოსავლეთში ერთ-ერთი ფუნქცია ჩემის აზრით ეს იყო ის, რომ პოლიტიკური რუქის ცვლილება უნდა მომხდარიყო, ხო? და გარდა მაგისა, აი პატრიარქმა გააკეთა გადასარევი განცხადება იმის შესახებ, რომ არ შეიძლება, ვთქვათ, ეს ტერორისტული აქტები და ისლამური სახელმწიფოს მოქმედება განხილული იქნას, როგორც დაპირისპირება ორ ცივილიზაციას შორის, ისლამსა და ქრისტიანობას შორის. მაგრამ ზოგიერთები ძალიან ცდილობენ, რომ სწორედ ასე წარმოჩინდეს ამ ისლამური სახელმწიფოს არსებობა. მაგრამ ბევრი ისლამური სახელმწიფოს ხელმძღვანელი და სულიერი ლიდერი გამოდის და ამბობს, რომ ისლამურ სახელმწიფოს არაფერი საერთო არ აქვს ისლამთან, რომ ისლამი არ არის ესეთი ღირებულებების რელიგია და აი ის ქმედებები, რასაც ახორციელებენ ამ სახელმწიფოს წარმომადგენლები, არც ერთ რელიგიაში არ ჩდება, ხო? ეხლა ეს როგორ ამართლებს, რომ ესე უნდა თქვა? ხო, გააჩნია როგორი ინტერპრეტაცია. ეს სეკულარული სახელმწიფოს ხელმძღვანელი, თქვა თურქეთის, აზერბაიჯანის, თქვა, ხო? მაგალითად, ბოსნიის შუა ევროპაში, რომელიც ძირითადად მოსახლეობა ისლამის მიმდევარია, ხო? მაგრამ მეორე მხრივ აუყოფ ფაქტებს, რომ თქვა არა ისლამისტები, ანუ რასაც გულისხმობენ ამ სიტყვაში, არა ისლამური სახელმწიფოს თუ ვაქვია, ისლამური სახელმწიფო, ხო? ხალიფატი. ხალიფატი თუ რაც ქვია. არის მათ მოქალაქეები, არამედ მაგალითად თურქეთის საბერძნეთის მარჩის დროს ფეხბურთს გულისხმობდა ეროვნულ ნაკრებებს, რომელსაც ესწრება საბერძნეთის საგარეო საქმეთა მინისტრი და იმისი თურქეთის თუ პრემიერ-მინისტრი დავუდ ოღლუ იყო იქ.
ფიფას მიერ, ფეხბურთის საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ მითითებულ, დაწესებულ დუმილის წუთს, სონის წუთს, სტვენით ხდება მთელი სტადიონი, ჩვეულებრივად ჩაცმულ დახურ, რაც შორის სტუდენტობა და შემოთქმულები, ალაჰილალახს სახელით, ანუ მოწონებით, და შორს რო არ წავიდეთ, რატომღაც ახლა ეს არ გახმაობა, მაგრამ შეიძლება დავადასტურო და კადრებიც შემოთავაზოთ, ბევრმა ნახა. ზუსტად იმ დღეს, როგორც იცით, ევროპაში ერთ დღეს ტარდება ხოლმე საერთაშორისო მატჩები, ზუსტად იმ დღეს ანალოგიური მოხდა ჩვენს მეზობლად ბაქოში. აზერბაიჯანელმა გულშემატკივრებმა აი ესე სიხარულის და მოწონების გამოსახვის შესახებით შეაწყვეტენ ეს. ასე მოხდა ბოსნიაში, იმ დღეს სარაევოში, როდესაც ბოსნიის ნაკრები ხვდებოდა უელსს თუ ირლანდიას, არ მახსოვს რომელიღაც ბრიტანულ ნაკრებს. იმ დღეს სხვათა შორის იყო ჩვენების თამაში ალბანეთში, რომელიც აგრეთვე მეოთხე ევროპული, რეალურად ოთხი ევროპული ქვეყანაა, ისლამის მიმდევარი ხო, თურქეთი, ალბანეთი, ბოსნია და აზერბაიჯანი და მაშინ მოხდა, მაშინ გეთახმები, იმიტომ რომ ეს საერთო ჩვენთან. ამიტომ აი მე ვერ დავიმშვიდებდი თავს იმით, რომ გამოვა თურქეთის ან რომელიმე სახელმწიფოს მეთაური და იტყვის, რომ ისლამი სხვა და ეს სხვა. რა თქმა უნდა სხვა. პოლიტიკურ გაცხადებას როგორ. უბრალოდ იქ ეძებენ ეს ადამიანები საფუძველს და ზოგი ეკონომიკური გაჭირვების სანაცვლოდ და ამით სარგებლობენ ზოგის დაბალი ინტელექტით, ზოგის დამუშავების მომზადების ძალიანობით. ძალიან საშიშო და ვეძებო თამაში, თქვა დასავლური ლიბერალიზმის რაღაცა იდეების მოძველება და არააქტუალობა, რომ აი ესე გაძლიერდა თქვა ის. შესაძლოა ნაკლებ შეიძლება ნაკლებ ბრძოლის უნარობა ამ იდეებს, ან ნაკლებ იმუნიტეტის ქონა. მე მაინც გონია აი პანკისის ხეობაში, სადაც თქვა იგივე ბათირაშვილი, ბევრი ახალგაზრდის ნამდვილი რაღაცა იდეალი გახდა, კომირად იქცა და იმ ფონზე, როდესაც ესეთი მძიმე სოციალური და ეკონომიკური გაჭირვება საქართველოში, მიმზიდველია ხო იქ წასვლა და ბრძოლა. თქვათ, რითი შეიძლება რომ დაუპირისპირდეთ აი ჩვენ თქვათ სპეცსამსახურების როლი ერთია ხო, მაგრამ სპეცსამსახურების როლი მაშინ არის აქტუალური, როდესაც უკვე მომხდარი ფაქტი ან პრევენცია. მაგრამ აი როგორ შეიძლება აი იქამდე არ მივიდეს საქმე, რომ ახალგაზრდა პრევენციას რო არ იყოს საჭირო, პრევენციის კიდე უფრო წინ ეს. ხო, ანუ სოციალიზაცია მოხდეს ისეთი, რომ არ იყოს ისეთი ადამიანები, რომლებიც იგივე მაგალითად როგორც თქვენ აღნიშნეთ, გარკვეული სიმპათიით არიან ამ ისლამური სახელმწიფოს მიმართ. რა აი რა გზები გასახება. იცით რა, ყველას აქვს ეს რა თქმა უნდა გლობალური საკითხია და უკვე ქვეყნებზე გადის, მაგრამ რაღაც ფორმი ძალიან ვიწრო თუ შევხედოთ ამ საკითხს, ნებისმიერ სიტუაციაში ძალადობა უკანონობა შობს, მე უფრო დიდ ძალადობას და უფრო დიდ უკანონობას. ეხლა თავად მე ვიცი რომ თქვენ ძალიან ლექციებს უკითხავთ ახალგაზრდობას და გულწრფელად ვთქვათ, რომ ძალიან ინდიფერენტულები არიან განწყობილები იმით, რომ რა ხდება თქვათ მის მიღმა. ხოდი ესე ვთქვათ, ხო? მარტო სპეცსამსახურები ამას ვერ მოუვლია. საერთო განწყობაა ესეთი, საერთო ფონია ძალიან ძიმე. და როდესაც ხედავ ამდენ ძალადობას და დაუშჩელობის სინდრომი მოქმედებს, ხო? რა თქმა უნდა, წახალისებულია. ეხლა თქვენ თქვით, რომ ბანკიში ჩვენ გვახსოვს, ეხლა პატარება ხო, მე არ ვარ პატარა. არა, თუ გნებავს რა მნიშვნელობა ყველგან, თუ გნებავთ ამ ჩვენ საფრანგეთს ვეთანხმები, როცა საფრანგეთს გაუბედავე, შერას გიზავე, ხო, დაახლოებით ესეთია და უფრო მეტად უნდა ემზადო ამ ყველაფრისთვის. მე არ დავიწყებია პანკიში რა პრობლემები იყო. ეხლა კი არა მარტო თქვათ წინა ხელისუფლების დროს, თქვათ იგივე შევარდნაძის დროს. პანკიში რო ხდებოდა ეგეთი უნდა, რომ ეხლა ძალიან მთელი ახალგაზრდობა რა არისო ნარკოტიკებით გაბრუებული? არის ხო ის ყველაფერი, ხო, ხო იყოს ზუსტად, ეხლა დამეთახმი ამაში და ეს პანკისი მიტოვებულია. მე შემიძლია გითხრა ეხლა, რომ ვინც არ უნდა დამეთქვას, რომ არა იცით რა, ჩვენ ძალიან ბევრს მუშაობთ ხარეში, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რა ხდება, მოხდება და უი ეს გამოგვეპარა, არ გამოეპარა. პანკისი მიტოვებულია. მე არ ვიცი. მე გუშინ ჩვენ გადაცემაში სტუმრად იყო ჩემი კოლეგა ნინო ბურჭულაძე, რომელიც პანკისიდან პირდაპირ იქიდან მოდიოდა. და ბევრს ფლობს ინფორმაციას, ძალიან ბევრი ინფორმაცია აქვს. აი რა შეიძლება მაგალითად თარხან ბათირაშვილს, ხო? აი ძალიან საინტერესო მაგალითია. ჯერ თარხან ბათირაშვილი არ არის ქრისტე, ეს არის ქართველი, დედით არის, ხო? დედით არის? აა მამა ქართველი. ხო, მაგრამ რა შეიძლება მის კუმირობას აი შეიძლება პარადოქსულად ეჩვენოს ვინმეს, ხა მე არავითარ საფუძველი არ მაქვს ნინო ბურჭულაძის სიტყვებში შევიტანო ეჭო, იმიტომ რომ კარგი ჟურნალისტია ერთი და ძალიან ინფორმირებულია მე რე მეორე. მას აქვს პირადი კავშირები, მან ბევრი რამ ისეც მითხრა ეთერში არ გვითქვამს.
შეიძლება ერთ რაღაცაში დაგაცხონ, ეს რო პანგიში არ არის ისეთი ცუდი სიტუაცია და იქ მართლა ძალიან ძიმე სოციალური ფონია, უმეტესობა მართლა სოციალური პრობლემების გამო არის წასული, ვინც არიან და არა იდეების გამო ნამდვილად, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ საქმე კარგად არის, იმიტომ რომ უარეს ვიტყვი, კაცლებით მძიმე ვითარება არის აჭარაში. უпроსორად ქართულ აჭარიდან თვითონ აჭარაში მაღალმთიანეთშიც და აჭარიდან ეკომიგრანტებად წამოსულ მათ სოფლებში, რომლებიც არიან აჭარის გარდა, წალკის რაიონში, ჩოხატაურის რაიონში და ასე შემდეგ. იმიტომ რომ თუნდაც აი რომ დავაკვირდეთ, თქვა ბოლო განსაკუთრებით გააქტიურებული ვინმე თამას ჭაღალიძე, მერე კიდევ ახლა ერთი კაცი გამოჩნდა. ძალიან ბევრი მედრესები გაიხსნა და განათლების სამინისტროს ძინავს. არა, კარგია, მედრეს თუ გაიხსნება და იმ ტრადიციულ და ნორმალურ ისლამს ასწავლიან ამაში. პრინციპში ცული არაფერია, მაგრამ აი ეს ადამიანები, მაგალითად თარხან ბათირაშვილი ასე. თარხან ბათირაშვილი არის შეყვანილი ხუთეულში თუ სამეულში ყველაზე საშიში ტერორისტების, ის არის იქ ხელმძღვანელი და რაღაც. ამის მე და რაოდენობითაც როგორც ამბობენ, თუმცა ამის აღწევა არ არსებობს ქართულ თამარ, როგორც ამბობენ პანკის ხეობიდან წასული მეტია იქ სამწოლოდ. არავის არ შემოუთვლი, არავის არ გაუცელებე ესეთ ვიდეო, რადიო ან ინტერნეტში მიმართვა, როგორც თქვა აი ამ ქართულ გვარსახელიანმა და ქართველმა სისხლით და ხორცით მუსლიმმა აჭარელმა იმ ახალგაზრდა კაცმა და შემდგომ, რომ ყველა ქააფირს ან ურწმუნოს ყველას ქართველებს ჩამოვალ დაგაჭრით თავებს და ასე შემდეგ, თუ ჩვენ დროზე არ მოი ასე შემდეგ. ეს არ ყოფილი, მიუხედავად იმისა, რომ ის არის უბდესი იქ ავტორიტეტი, ეს კიდე არავინ არ არის. საერთოდ არავინ არ არის. მაგრამ აი ეს მე მგონია, რასაც თქვენთან უშრობა სწორედ აქ აქვს ამუშაო, აი აქ ჭირდება ეს, რაც ქალბატონმა თამამაძვანაც წერენ, პრევენციის პრევენცია. მიხედონ საქმეს, რომლებიც სადაც ეს ევალება და რომელიც კარგა სუყე ხელფასებს და პრემიებს იღებენ. კეთილი ნებონ და ხედაღამენ, უდაიძინებენ, როცა ესეთი ვითარება ჯარისკაც პოლიციელს და უშრობის თანამშრომელს სწორედ იმიტომ უხდიან დიდ ხელფასებს, რომ შეიძლება მთელი ცხოვრება არაფერი გააკეთოს და ერთ ჩვენიერ დღეს დაჭირდეს თავის განწირვა ან 10 დღე ღამე სადღაცას იმაში, რა ქვია, უძილოდ და ჭამასმის გარეშე ყოფნა. ამიტომ გააკეთონ თავის საქმე. გონია რომ ვერ აკეთებენ. თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ მარტო ამ სპეცსამსახურების და ვთქვათ ძალოვანი სტრუქტურების მუშაობა არ არის საჭირო, ხო? ძალიან ძიმე სოციალური და ეკონომიკური ფონია და ალბათ სახელმწიფო მეტი უნდა იზრუნოს სწორედ იმისთვის, რომ ეს ახალგაზრდები ჩაბმული, განათლება მიეცეთ მათ, სამუშაო ადგილები შეიქმნას, რაღაც დაკავდნენ ეს ახალგაზრდები და შესაბამისად ეს იგი ნაკლე, იმიტომ რომ ზოგი ამერიკაში მიდის, ზოგი ევროპაში, ზოგი ისლამურ სახელმწიფოში. ანუ ეს საერთო პრობლემა არის ჩვენი ქვეყნის, ხო? არა, თუ დგნებათ, ბოდიში ვხდი რა ჩაგედი. თუ დგნებათ იმ ბათირაშვილს, როგორ მოექცნენ? ის ხო პროფესიული ჯარისკაცი ხო იყო, ეს ხო ფეთაურიც იყო. ის ხო უმშევრობდა. ჯარისკაცი იყო, იბრძოდა. იბრძოდა. აი, ამას ვამბობ. არა, მე გულწრფელად ხო, არა, ის ძალიან ცუდად მოექცნენ და პროტესტის. მე რა ვთქვი ახლა, ზუსტად ის ვთქვი რა, რომ მაინც ეს ძალადობა, უარყოფა, ღირსების შელახვა და ესეთი მისი ამდენი გამოცდილების, ამდენი წლების, ხო? მათ აქციეს ამათ, ხო? მათ აქციეს ამათ, ზუსტად ვამბობ, იმიტომ რომ თუ ესეთი მებრძოლი იყო და იყო მებრძოლი, ხო? იყო გამოცდილი, ჰქონდა მიღებული პროფესიული ჩვევები, ხო? დატოვეს, არ გჭირდებოდა თქვა საქართველოში. არ მისცეს და უმეტესობა საქართველოში მე არ ვიცი ხა თქვენ დამეთახმებით თუ არა, ახალგაზრდობის ნაწილი, მე ძველებს არ ვლაპარაკობ, ეს ერთი თაობა, ახალი თაობა მოდის. ბევრი ძალიან გაბოროტებული, ამას გულწრფელად ვამბობ. რატო იცი, არა აქვს რეალიზაციის საშუალება. არა აქვს იმის საშუალება, რომ თავის ნიჭი, ენერგია, ყველაფერი ეს გამოიყენონ და თავის ქვეყანას მოახმარონ. ამას მე ვამბობ გულწრფელად. საკუთარ თავზე აღარ მიდა ლაპარაკი, როცა ჩვენაცნობებშიც მაგალითად ძალიან ხშირად გაიგონებთ, რომ ყოველი მეორე ადამიანი არის მოტივირებული, რომ წავიდეს საზღვარგარეთ, რომ ორი კაპიკი ფული იშოვნოს და ოჯახი გამოკვეთოს. გადარჩენის რეჟიმშია ქვეყანა. მე არ ვიცი მეთანხმებით თუ არა მას, მაგრამ მე ვამბობ, რომ დღეს საქართველო არის გადარჩენის რეჟიმში. ნამდვილად. როგორმე ბავშვი და ძალიან ბევრი ისეთი ოჯახის შვილია. ზოგადად ამას წინათ მე მყავდა გადაცემაში, ბოდიში ხვდი შეგაწყვეტინე, 12 შვილის დედა, 11 შვილი ბორის პაიჭაძეს, ახლა ფეხბურთ ხო გიყვარს არა, ბორის პაიჭაძის შვილიშვილი 11 შვილი ყავს, კიდე 8 შვილის დედა მყავდა და არა ჩვეულებრივი ადამი შეხედავდი, გული გაგენათდებოდა და ეთყოდა, რომ აი ამას რო შეხედა, მე აღარაფერზე აღარ შეიძლება აღარი დარდო, მაგრამ
Rogantavis plesim, tertmetishulis mama. Ara plot has had the arguments and mushaw the organization. The Vilna Virato Gantavis place. Ravitsi, Zildros Gantavis place. Gavi, Zildros Gantavis place, Magra. Echlera to Arnish, Dasha, Arame, Snobil Mathematicos, Comeric Mushaw, the Professor Gaira, Shaylo Cocus Muigo, Rato Gaushi. Ara, pick up a little bit, we had said no, Dachi, the Hamas may have good spell at that. Უამრავი ეგეთ შემ თქვენს როგორ ჟურნალისტ ალბათ გერეკავინ ჩვენთან ის აი ისეთ რაღაცებს იტყვი ამ ტელეფონთან აი ძალიან დიდხანს უხასიათოთ ხარ მე როგორი იმუნიტეტის გამო ვიმუშავდა ამას ან საუბრობთ უკვე მივეჩვიეთ ხა ადრე სანამ აი ესე ჩაერთვებოდი ამ ამბებში და ამდენ გაჭირვას მოსვენ შეიძლება ერთი რაღაც გაგეგო და აი ძალიან გენერულად ეხლა თვითონ რაღაც ჩვენს ცოტა არ იყოს უხეშები გაქვთ იმიტომ რომ ნუ შეიძლება გაგიჭდე ესეთ რაღაცებს დარეკავენ თქვენ ხოლმე ან მოუღწერენ ხო თქვათ რედაქციაში მაგრამ უბრალოდ თემას ვარ გავწე ერთს მიტყვი და აღარ შეგაწუხებ და აღარ შეგაწყენ თავს მარტო ესეც არ მინდა ეხლა ვენ მაყურებელ მან ადამიანებმა თქვათ იმიტომ რომ მე ყოჩავდა ან მე ესე ფიქრობს რომ მხოლოდ ეს არის მიზეზი იმიტომ რომ ხა თქვათ ბრიუსელში გუშინ ევრონიუზზე იყო დიდი რეპორტაჟი მოლენბეკი არის ეგეთი ის უბანი იქა და დიახ ბრიუსელში და დაახლოებით მე-4-ი ან ცოტა მეტი ცხოვრობს იქ მუსლიმი. იქიდან იყვნენ ყველანი ეს ტერორისტები, იმუბნელები. ხო, თბილისურად რა თქვა, იმუბნელები. აი ეს იმუბნელი არაბები, ისინი ამბობენ რომ კი შედარებით ღარიბია, მაგრამ მათ აი ამაშია საქმე. ხოლოდ ეს არ არის. ისინი უკვე ცხოვრობდნენ ბრიუსელში, თუმცა ბრიუსელის და ბელგიის საზომებით შედარებით ღარიბ რაიონში, თუმცა ღარიბი რაიონი არ ნიშნავს რომ ერთი და იგივე შესრულებული სამუშაოსთვის, თქვათ მოლენბეკში ვინ ცხოვრობს და ბრიუსელის ცენტრში, თქვათ სხვადასხვა ხელფასაზლებით. შედარებით ღარიბი ადამიანები ცხოვრობენ, მაგრამ მათ უკვე სოციალური პრობლემების გამო არ გაუკეთებიათ. საერთოდ გამორიცხული რა ადამიანმა ბოლო-ბოლო თავი აიფეთქოს, იმიტომ რომ გაჭირებულია და თქვათ იმით რომ მე რომ მოკვდე, მე ჩემ ცოლშვილს რაღაც გადავხდე, ესე შეიძლება იყოს ერთეულები მართლა შიმშილით ვინც ხდება. ასე რომ ეგ სხვა რა თქმა უნდა, სხვა მიზეზებით საპოვნელია. ანუ მათ აქვს დამუშავებული ეს ყველაფერი რა თქმა უნდა, მე უკვე ტვინების გამორიცხვის მაგრამ პირველი შეიძლება იგივე ბანკისიდან იქნება თუ სადღაც სხვა ადგილიდან ცხადი ამისთვის ჩაზრდორი. თვითონ არ არიან ისინი ესეთი გადამკვდარი ისლამისტები. ხა მაშინ როდესაც ავღანეთში გვახსოვს რამდენიმე ათეული ბავშვი სიკვდილით დასაჯეს, იმიტომ რომ ფეხბურთს თამაშობდნენ. და იქ რაღაც არა ჩაქოლეს ქოები და რაღაც საშინელება იყო. იმ თალიბანმა, რომელიც იყო ალ-ქაიდას იდეური თქვა თანამზრახოლები და შემდეგ, რომლის ლიდერი რაგვარი იყო ეს ბინ ლადენი, იყო ლონდონის არსენალის გადამკვდარი გულშემატკივარი ფეხბურთის და იმ თავის ბუნკერში სადაც მოკლეს, გამოკრული ჰქონდა ლონდონის არსენალის ესენი პლაკატები. ასე რომ ძალიან კარგად იციან იმათმა, ვიღაცები მანიპულირებენ რაღაც და არ არის ეს არ არის შემთხვევით, იმიტომ რომ ესე ვერ მომძლავდები, ვერ მომძლავდები წარმოშობის ადამიანი. ნუ არ ხდება ხო მათი ასიმილირება. ისინი თავიანთი სუბკულტურას ქმნიან. კარგია მე ხო ეს სუბი არა, რატომ უნდა მოხდეს პრინციპში ასიმილირება? იმიტომ რომ მე დირექტები არ მოახდე, რა? არა, ნუ სადაც ჩადიხარ ეხლა რაღაც იქაური წესები უნდა მიიღო და იმ კანონებს დაექვემდებარო, რომ არა მათ არ სურთ იმათი ცხოვრები ცხოვრება. ჩადიან და თავის წესებს კარნახობენ, ხო? ხო, თუ კარნახობენ ხალხი, მაგრამ მეორე მხრივ რაღაც სუბკულტურის შენარჩუნება. არა, ის არის რომ პარიზში მაგალითად არის რაიონები, რომ საერთოდ ცხოვრს ვერ შეყო. ნუ ეგ კრიმინალია. კი, პოლიცია, თუმცა მე ნაკითხავთ არ არის მხოლოდ ემიგრანტები, ფრანგი კრიმინალების ადგილო, ანუ ფრანგულენოვანი და ფრანგული წარმოშობის კრიმინალების სუბკულტურა მე მაინც გონია, რომ მე მირჩევნია, რომ მაგალითად თბილისში ქურთი, მე მირჩევნია, რომ ქურთი იყოს, ქონდეს თავის კულტურა და ჩვენი ქურთი ძმაკაცი იყოს, ვიდრე აღარ ახსოვდეს რომ ქურთია და ნუ თქვა ენაც არც ენა ახსოვდეს თავისი და არც ტრადიცია. ხო, რაღაც ახსოვდეს. რა თქმა უნდა, ახსოვდეს და პირიქით, მე მყავს ქურთი მეგობრები და რასაკვირველია, ამიტომ ქართველები მყავს, თქვა იგივე აზერბაიჯანელები. თუმცა ჩასვლა, რასაც გადავტანოთ, არა, ჩასვლა და თავისი წესების გარდახე. აი, როგორ მიიღებ შემდეგ? შენ ოჯახში მე შევდი, ესე შევდი. ხო, ბევრი ბევრი მოძდით, რასაც გადავტანოთ. ხო, ეხა იქ ჩვენ უბრალოდ ეს ლაპარაკი ძალიან შორს წაგვიყვანს კიდე რა პრობლემებია ევროპაში, ხო და ეს კანონმდებლობის პრობლემაც არის. ეხლა ალაპარაკდნენ მხოლოდ ისლამური, რადიკალური ისლამური მეჩეთების აკრძალვას. ანუ იციან რომ არსებობს მეჩეთი და არსებობს რადიკალური ისლამის, ანუ ეგრეთ წოდებული ვაჰაბიტების. ეხლა ფიქრობენ, დემოკრატია მოუვიდეს. ეხლა ფიქრობენ აი ამის შემდეგ აკრძალოთ თუ არა.
Ашем როცა შეიძლება შვეიცარიამ რამდენიმე წლის წინ, აი როცა ჩვენთან ჭელა შეიკავსოთ ეს ძალიან ცუდი და უსემნო ამბები რო იყო მეჩეთის მოსტანსთან დაკავშირებით. Машин ჩვენ დავწერეთ და გამოქვეყნეთ შვეიცარიაში ჩატარდა გამოკითხვა სრულად ლეგალურად შვეიცარიაში დემოკრატიის ერთ-ერთ ციტადელში. ხალხმა მიცახმა და აიკრძალა მინარეთების მშენებლობა. კი, ის კი ბატონო, მაგრამ მინარეთის გარეშე. დიახ, დაروس არ უკავს ხო არა დემოკრატიული. ასე რომ უნდა მიეხედოს, რა თქმა უნდა, რეგულირებ ცივილიზებულად, ალბათ მკაცრად. ცივილიზებულად, მკაცრად და სამართლიანად. Ну, модით ახლა გადავიდეთ უშუალოდ დირექტი და თავისუფლების. თავისუფალი კარტის, თავისუფლების კარტის უშუალოდ აი ამ მიღების პროცესს რატო იქნა მიღებული. მე რამდენადაც ვიცი, ქალბატონო მაყვა, თქვენ ჩართული ხართ ამ საქმეში და როდესაც აი ხა საკონსტიტუციო სასამართლო ორი ნორმა გააუქმა, თქვენ იყავით ადამიანის წარმომადგენელი, ვის ინიციატივაც იყო, ხო? და ვინც შეიტანა სარჩელი ამ ესე იგი მუხლების გაუქმების შესახებ. თუ შეიძლება რომ მოკლედ მოგვახსენოთ. იცით რა აი რომელი ვთქვათ მუხლები გაუქმდა, რომელი ნორმები გაუქმდა? საერთოდ მინდა გითხრათ ხა, ჩემი აზრი შეიძლება თქვენ დამეთანხმოთ არ დამეთანხმოთ. უჩუმრად ჩაიარა ძალიან. არა, უჩუმრად ხო რაღაც გარკვეული გამოხმაურებები უნდა. ისე გადაფარა ამდენმა ტერაქტებმა, ამდენმა უბედურებამ და ამდენმა რაღაცებმა, რომ ახლა ესეთი ჩვენ საქართველოში ერთი კანონის ორი ნორმის გაუქმება ახლა დიდი. თუმცა მე არც ისეთი უმნიშვნელო. არც ისეთი უმნიშვნელო ნამდვილად არ იყო. პირველ რიგში მოდი ვთქვა, როდის მიიღეს თვითონ ეს კანონი თავისუფლების ქარტია? 2011 წლის 31 მაისს. როდესაც ის 26 მაისის უბედურება მოხდა და მეორე დღეს აღლუმი იყო, ზოგი X გარდაცვლილის ზემოთ და როგორც გააკეთეს, ყველამ ვიცით, ყველამ ნახეთ რა დღეში იყო ამ წვიბაში სისხლი. ეხლა მე შორს ვარ იმას გარ დავიწყო ეხლა მithumetes ამ გადაცემაში, ეს უნდა ყოფილიყო ეს მიტინგი, არ უნდა ყოფილიყო ეს მეორე საკი. მე გეუბნებით შედეგზე და ზუსტად მეორე და 24 დღეს იქნა მიღებული ზედ ეს კანონი. აი ზუსტად 31-ში იქნა მიღებული. რა თქმა უნდა, ადრეც იყო ამაზე საუბარი და მე ხშირად მეკითხებია, სხვა შორის სასამართლოზეც ვკითხეს, რომ თქვენ როგორ უყურებდით საერთოდ ასეთი ლუსტრაციის კანონის მიღებას. თქვათ, მე ვთქვი, რომ ლუსტრაციის კანონი წესით და ნორმით რაღაც გარკვეული პერიოდი, აი რო დაიწყო ჩვენთან დამოუკიდებლობის წინა ეტაპებს. მე მივიღებდი, რა თქმა უნდა მივიღებდი, მაგრამ ისეც არა, რომ მეგობრებისთვის არ მიიღო და მართლაიმებისთვის მიიღო რა, როგორც არის წესი ამათ. ჩვენ აი რა კრიტერიუმებით? ჩვენ და რა კრიტერიუმით ეხლა და მოდი ვთქვა, თავისუფლების ქარტია და თუ გნებავთ იმ ნორმებზე, რაზეც არის ლაპარაკი. ერთ-ერთი ნორმა იყო იმეცხრე პუნქტის სამი ნორმა, სხვათა შორის. ერთ-ერთი ნორმის მიხედვით, თუ კი რამე სამსახური იყო, სახელმწიფოებრივი სამსახური საპასუხისგებლო, ეგზალებოდათ პარტიის ცენტრალური კომიტეტის დივნეზე, პარტიის ცენტრალური კომიტეტის წევრებს, რომლებიც არ შედგებოდა, რა თქმა უნდა, რაიკომის დივნების. იქ იყო ჰა, შეიძლება 10 ცეკას დივნიანად ჩათვლილი. დანარჩენი იყვნენ მეცნიერები, მწერლები, საზოგადოების თვალსაჩინო წარმომადგენლები, სტუდენტებიც კი, რომლებსაც რაღაც სამეცნიერო მიღწევები ჰქონდათ. მე ლენინური სტიპენდიანტი. ხო, ნუ იყვნა ეს ლენინური ერქვა, მაგრამ ხო კარგად სწავლობდნენ, ახლა შეიძლება იქ რაღაც სამსახურს ასრულებდნენ. და ეს ყველაფერი შესული იყო. არა, ეს იყო შესული. მე მე იყო მაგალითად კავკასიის ცენტრალური კომიტეტის მდივნები და ბიუროს წევრები. ეხლა ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ბიუროს წევრები იყო მაგალითად ორი სტუდენტი, მე მახსოვს ჩემ პერიოდში, ახლა მე არ მეხებოდა ვთქვათ ეს კანონი ამ თვალსაზრისით, მაგრამ მოდი ვთქვათ ასე, რომ ისინი აქციეს არა სამართლის ობიექტებად, არამედ ობიექტებად. ყოველგვარი, აი აქ სხვათა შორის, როცა არის რომ ატომ შეიტანა ეს კანონი, მიღების მიზეზი, მიღების საფუძვლები, ხო წერია, როცა კანონ პროექტს აკეთებ, ხო? იქ წერია დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა. ეხლა თუ შენ დანაშაულის წინააღმდეგ იბრძვი და უდანაშაულო ადამიანს ყველაფერს უკძალავ გასამართლების, სასამართლოს და ყველაფრის გარეშე, მაშინ ეს არის, რა ვიცი, ყველა ადამიანობაზე და ესეთი არამხოლოდ დისკრიმინაცია, საერთოდ ყველაფერზე უარის თქმა არის რა, რომ სასამართლოს გარეშე ეუბნები შენ, რომ შენ იცი რა, მე გიკძალა ვინ? ვინ ამიკძალა? უკაცრავად მობილურით რეკავს ჩვენი მსმენელი და ჩავხვდოთ მაშინ. გისმენთ? გისმენთ ეთერში ხარ? ალო? დიახ. გამარჯობა. გამარჯობა. აბა არ მაქვს ყურადღებას ეს. გამარჯობა, გისმენთ ბატონო. გისმენთ ეთერში ხართ. ყურადღებით ეთერში ხართ ბატონო. ყურადღებით გისმენთ. მე გონი სამხრევია კავშირი.
გთხოვთ დაიცადოთ. ხო, ნუ რაღაც ხარვეზი ალბათ დარეკავს ხელმეორე. Да, მეორე შემთხვევაში ვთქვათ კოგაშირის ცენტრალური კომიტეტის მდივნები. Მე შემიძლია გითხრა ახლა მე ჩემ პერიოდში მაინც იმ ვინ მახსოვს ძალიან კარგად თქვათ ჟიული შარტავა, თქვათ მამუკაслаნიკაშვილი, კადენეცი და სხვაები და სხვაები, ხო? ეხლა რანაირად შეიძლება უთხრა რომ იმ პერიოდში შე რომ მუშაობდი, მე გიკწალავ დღეს. მითხა რა დავაშავე. ესეთი გამოცდილება. პროფესორ თავი დავანებ, ბოდიზ ვიხდი. მაგალითად, სოფლიო ჩემპიონი ან ევროპის ჩემპიონი ხდებოდა სპორტსმენი, რომელიც ახალგაზრდა იყო, რომელიც როგორც ხოდა იყო კონკაშურის წევრი, იმ წუთში ბიოგრაფიაში შეხავდა. ბოდიზა ძალიან ნაკლებად აინტერესებდა დამყოფიც არ იყო. დღეს მას ბიოგრაფიაში შეიძლება ვიღაც ამოუკვეს, რომ ბიუროს წევრი იყავი. ხო და შენ რო აგვიძა, აი მე ვამბობ, ამასერად იყო ესეთი გადაცემაში, რომ აი ის ვიღაცა იყო კონკაშ კავკასიის პრემიის ლაურეატი და საერთოდ ეს კავკასიის პრემიის მე ვეუბნები ხალხო არ გადამრიოდ მზიური ჩვენი ბავშვები ანგელოზები იყვნა კავკასიის პრემიის ლაურეატები. აუ აშენ ახლა სიმღერაც ხო არ უნდა უგზავნო, მაგრამ ან ნონა კაპრიტაში ჩადერგის თავი. არ ვიდა ახლა სხვა რაღაცებზე გავაცხო პარადოქსებამდე მივდივარ ხოლმე. მაგრამ თავიდა რომ მიღებულიყო თქვა და უფრო სწორად ყოფილიყო აქცენტები გაკეთებული, ეს არ იქნებოდა ცუდი, მაგრამ ზვიად ახლა კარგად მითხრა შენ კავკასიიდან და ეგენი არ ყოფილხარ და აპროტესტებდი და 87 წელს გამოვედი, ვინც ხოთაშორის ამ კანონის აპოლეგეტები არიან და ისინი კომკავშირის კამსამოლები რო იყვნენ და კომკავშირის მდივნები და საერთოდ ძალიან კარგი იქნება თუ ძალიან გაბრაზებული ვარ მახალზე და ხმას ჩაიგდებენ. ახლა ძალიან ადვილია რაღაც ეროვნულ პოზიციებიდან ლაპარაკი. სულ ყველა მახსოვს ვინ სად რა კომკავშირელი იყო, ვინ როდის შევიდა კომკავშირში და პარტიაშიც და ასე შემდეგ და მე თქვენს როგორც ვიცი მაშინ გამოვედი კომკავშირში, როცა საკმაოდ საშიში იყო უნივერსიტეტი. მე მაგალითად პირველი მდივნობა დავტოვე 88 წელს. ეს რა მდივანიც იყო? პირველი მდივნობა, მაგრამ არ მეხება ეს, არ მეხება, მაგრამ ჩართოთ მაშინ მობილიზებადო. კისვეთეთ ეთერში ხართ. მოვახსენებთ რომ მე დიდი ხანი არა რა თქვენი მაყურებელი ვარ. დიახ. ხო და ალო. დიახ, ისმის ბატონო, ისმის. გაიქცა კაცო. არ გაილაპარაკეთ. ისმენთ, ისმის, ისმის. რაღაც პრობლემაა მე მგონი იმის და მე ხო და 87-იო ხო ამბობს არა? აი 87-ში და 88-ში მე ვიყავ კასპის პირველი მდივანი ვიყავი და მე დავტოვე პირველი მდივნობა. რის კომკავშირი? კომკავშირი შეგვიგოს. მე არ მეხება თქო ეს, იმიტომ რომ შეიძლება ჩაეწერა და მეხებოდა, მაგრამ მე ნამდვილად არ თვლი რომ რა ცუცაკფეს ვაკეთებდი რეიმ რეჟიმის პერიოდებში უნდა აკეთო კარგი საქმე. და მაშინ უნდა მიეღოთ და მაშინ როგორი უნდა მიეღოთ? არა, იცით რა უნდა მიეღოთ? გულწრფელად, აი მე მინდა არასოდეს არ მითქავს ეს და მე მუშაობდი მე აი ბოლო პერიოდებში პარლამენტში მუშაობდი საგამოძიებო კომისია ხო ის დროებით საგამოძიებო კომისია იყო და აი მანდ ჩვენ ქონდა ორი ესეთი ფაქტი. როდესაც ძალიან ცნობილმა მაშინ აქტივისტებმა მე ყოფილი ხელისუფლებაში მოსულებმა და ეხლა ოპოზიციონერებმა შემოიტანეს ძალიან ერთ ხუთი განცხადება შემოიტანეს და ამბობდნენ რომ ჩვენ ვიცით რომ გურამშარაძის წინააღმდეგ ხმარცვა განათქვეს იმის სული და არის აგენტი და რაღაც კი მახსოვს და გახსოვს ინფორმატორი იყო ხო ახლა ინფორმატორიდან რა ინფორმატორი რას ნიშნავს ესე იგი რაღაც კავშირი მოდი სარს მოხსნით გავაქცევთ ხო ჩვენ შევისწავლეთ და ეთერში ბრძანდებით გისმენთ ეთერში დიახ გისმენთ? ალო. გისმენთ, გისმენთ. ეთერში ხართ. არ ჯერე ამ ბატონს რომ ისმის მისი ხმა. ხოლო დაარწმუნოს ტექნიკურ პერსონალს, რომ თქვენი საუბრები პასუხს არ გაგცემენ, ამიტომ მარტო თქვენისა არის. ხო და და რომ შევამოწმეთ, ზოდ ახლა იქ იყო პლენარული ჩვენ უბრალოდ ხო გვავალებდნენ პლენარული სტომა გვავალებდა და ასე შემდეგ და როდესაც შესწავლილი იქნა ხო ახლა მე არ მინდა რომ ვინმე შეურაცხყოფა მივაღენო და გეთახმები იმაში რომ ზუსტად ისინი ლაპარაკობენ ზედმე და ზუსტად ისინი ამბობენ რომ ისა თავიათი რომ დაფარონ ხო იცი როგორ ჩა შეგიძლიათ კორექტული იყოს მე თქვენ არ მინდა რომ მე მინდა რომ შეურაცხყოფა მივაღენო ზოგიერთს იმიტომ რომ როდესაც ახლა მე და ჩემი თავის უნივერსიტეტელმა ყველა მიცის რომ
აი პირველ კორპუსში რო ადიოდი მთავარკიბეზე აქეთ იყო კომკავშირის ოთახი და აქეთ იყო მეორე განყოფილება ეგრეთ წოდებული რომელიც იყო კაგებეშნიკების იქ რო არ შედიოდნენ და აქეთ რო შედიოდნენ იქაც რო იყო მაგრამ აი ამ კაგებეშნიკებისთან რო იჯდა მთელი 5 წელი და მეორე ნაციონალების დროს მინისტრი იყო სხვათა შორის ისეთი მინისტრი ხა ამერიკაში ებრძანდება რომელიც ომის დროს რაღაცას წვეთდა რუსეთთან ომის დროს რომელიც რუსეთის კაგების წარმომადგენელი იყო იქ იმან არ უნდა შეილაპარაკოს ლუსტრაციაზე თუ ლუსტრაცია ზოგადად რა თქმა უნდა საჭიროა თუმცა ინდივიდუალურად ალბათ იმიტომ რომ მაგალითად იმ ცეკას წევრები იყვნენ ძალიან საამაყო თქოთ კინორეჟისორები ქართველები რომლებიც იყვნენ პატრიოტებიც რომლებიც საქართველოს სახელი გაუთქვეს ძალიან შორს რომლებიც იმაზე მეტი გააკეთეს ვიდრე ზოგიერთმა ჩვენ დაგანმა ქვეყნის ამ და უნდა იყოს ინდივიდუალური აი ზუსტად ინდივიდუალური უნდა იყოს ვე დათგენებიც აი რომ მე და ვახსენე და როცა შევისწავლეთ არანაირად აი აბსოლუტურად და მე ერთი კითხვა გამიჩნდა იმ ძალიან ცნობილი ადამიანის მიმართ რომელიც ძალიან ბევრი რამე იცის საქართველოში ვინ ვინ არის გულწრფელად გეუბნები და მე ვეკითხე რატომ თქვათ არ დაგაინტერესათ რომ თქვათ ის გაგეკეთებინათ რაც ბევრი ადამიანისთვის გაგეკეთა ანუ დავებოკეთ და რამე პასუხა იცით ეხლა გეწყინება და რო გითხრობ არა რა ვიცი ახლა ჩვენ ბევრს მუშაობდით აი მაგალითად რაში მჭირდებოდა იქო 10 კაცი რომ მუშაობს 9 რო ჩემი იყო რატომ მინდოდა ეს ნიჭიერი კაცი თქვათო ხო რომ გამეუბედურებინა ის აკეთებდა საქართველოს სახელმწიფო საქმეს და ჩვენ თუ გყავსო უშიშროებაო იმათაც ხო ყავდათო როდესაც მას ჩამოქონდა იმ ემიგრაციიდან ხო ეს საქართველოსთვის საჭირო არქივები ხო მე ეს მიხაროდაო თქვა და სახელმწიფოებრად ვაზროვნებდიო და ამის გაფუჭება არ მიღიდა ჩემი შობლოსთვისო და როდესაც ჩვენ წარმოადგინეთ და დადგინდა რომ ნამდვილად ეს არ იყო და ეს იყო ცილისწამება ისეთი შემოვარდნები იყო ზუსტად მე წარმოადგენაც არა უნდა იყოსო და რატო უნდა იყოს ახლა რამდენიმეს ვკითხე და იცი რა ეგ საზღვარგარეთ დადიოდა და მე როცა დედაშენს დადიოდა და ამას 16 ჯერ არის წასული მე მითხარი 5-16 ჯერ არის დედაშენს წასული მე მითხარი და აბა მაში რაშია საქმე თქო და არა იცით რა ის დედა მე რა დედაშენია კაცო ეს ადამიანი სახელმწიფო საქმეს აკეთებდა მე გეთახმებით რომ უნდა იყოს ინდივიდუალური თავიდან უნდა შესწავლილიყო ახლა როგორ არის იცით აგენტები ძალიან და ძალიან ბევრ ცუდ საქმეს აკეთებენ, მაგრამ აქეთ ლანძღავენ იმ ადამიანებს, ვისაც შეუძლია თქვა, რომ მე საღი აზრით მინდა, რომ აი დღეს ამ ქვეყანასთან ურთიერთობა ნორმალური მქონდეს. დღეს შეიძლება ზვიათთან მინდა ურთიერთობა, არა რატომ, იცი, მე არ მომწონს ზვიათი. შენ შეიძლება არ მომწონს, ბამბობ, რომ ჭკვიანია და მე მინდა ურთიერთობა, ხო? სამეზობლო პოლიტიკაში და ასე შემდეგ. აი ამ ეგრეთ წოდებულ თავისუფლების ქარტიაში ჩაწერეს, რომ კომისია უნდა შექმნილიყო. აი რასაც თქვენ ამბობთ ინდივიდუალურად უნდა განეხილათ ყველა საკითხი და სწორია, ვიდგომა იყოს სწორი, დაგვიანებული, მაგრამ მიუხედავად მაგისა იყოს სწორი. ეს კომისია არ შექმნება. ხო და ეგ არის. ერთი ხელისუფლება შეიცვალა, მერე მეორე ხელისუფლება მოვიდა, ეხლა შეიქმნა რაღაც ბოლოში ერთი სხდომა იყო და მიხვდნენ რომ რაღაც არასწორად იყო ეს გაკეთებული და იმ კომისიაში ეხლა დაარღვია შინაგან საქმეთა სამინისტრო, არ შექმნა თავის დროზე 2011 წლიდან. დაარღვია საქართველოს პარლამენტმა. ფრაქციები არ წარადგენენ, წარმომადგენლები არ არის. და ბოლოს თქვენს რომ დაარღვია ცესკო, რომაც ამდენი ისენი გაატარა რეგისტრაციაში კანდიდატები. ყველამ დაარღვია, სვია და მაინც ორი ნორმა დაჭირდათ, აიცით რა, აი ეს პარტიის რაიკომში რომ მუშაობდა, ის არის საშიში. მე რო ვიცი რომ ის 10 ჯერ უფრო მეტად საშიშია, მე რა ვქნა რო დეპუტატი არ ვარ. აი მე რა ვქნა, როდესაც შეიძლება. აი ამაში საქმე, რა სტანდარტები არის შესამუშავებელი. მაგალითად გერმანიაში მე როგორც ვიცი, შტაზის არქივები ჯერ კიდევ არ არის ყველასათვის ღია. სწორედ იმიტომ რომ მე ხარ კი, მაგრამ კონკრეტულ ადამიანებზე თუ არის იქ ინფორმაცია, აბსოლუტურად ხო შეიძლება რაზე მწყდება გული. ჩვენ თითქოს ინტეგრირებული ვართ ყოველ შემთხვევაში კომუნიკაციების თვალსაზრისით მაინც ცივილიზებულ მსოფლიოსთან. ამის მიუხედავად უამრავ რაღაცაზე უკვე არსებობს ძალიან მაგრი, ძალიან კარგი გამოცდილებები და წადი და გაარკვიე რა, რა გააკეთა იგივე გერმანიამ ეხა. რაც იყო კაგები, იმისი ნაბარტყი იყო ის შტაზი, ხო, GDR-ის. და აბსოლუტურად ერთნაირად მუშაობდნენ და შეიძლება რომ ეს ამბავი როგორც იქ აკეთებდნენ, რომ არ მოხდეს. თუმცა ანგელა მერკელი იგივე როგორც გამოიყო. ხო, FDJ-ის კი, იმ კაგრი კომკავშირის, ფრაიდოიჩე იუგენდის. არა, მე ამას ვამბობ, ეხლა უყურეთ, ჩვენთან რო ყოფილიყო ზუსტად გულწრფელად გეუბნები. იმიტომ კი არა, ჩვენ ხანდახან
ხა ცივილიზებულები ვარ კიბატონო და ხანდახან ისეთი არქაულ რაღაცებს მივყვებით რომ არა იცით ეს არ შეიძლება მე წარმომიდგენი ახლა ჩვენ სიტუაციაში რომ გდრ-ის გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის ესეთი ახალგაზრდა ანუ ჩენებურად თქვა კავკასიაში და ფერგეს ხო აი მეორე იმის პრემიერ-მინისტრი და ნახევარი გერმანია ფერგეს გამოსულიყო და მიტინგი ჩაეტარებინა რომ არა გერმანი ეს არის მაღალი ცივილიზაციის ეს ისეთი დიდი თამამებს მე არ ვიცი იყო თორმე ყველაფერს თავი დააღნებოდ ლიტვის პირველი პრეზიდენტი რაზგაუსკასი იყო რომელიც მინდან ცეკოსები უნდა გადაიყვანა ნორმალურად ამიტომ აი აქ მაღაზია ლაპარაკე რიგითი ვიღაცა პარტიული ვიღაცა აგენტ ვიღაცა ჩამშვები ვიღაცა დანოსების მწერალი რომელსაც არ ქონდა თანამდებობა ამიტომ იმას დღეს აქვს უფლება და ვთქვათ შეიძლება არ ქონოდო თენგიზ აბულაძის რომელიც მე მგონი ცეკას წევრი იყო. ხო, ძვირფასო შემოსტუმრებო, მაცნობებენ რომ რეკლამაზე უნდა გავიდეთ, გავიდეთ და შემდეგ თუ ფული მოგივად ბატონო, რატომაც არა. დაბრუნდით ეთერში, შეგვიძლია გავაგზავნოთ ჩვენი საინტერესო საუბარი. არა, აქ იყო. მე რა მაინტერესებს, იცით ქალბატონო მაყვალა, ესე იგი, რომელი კატეგორია იყო შესული იმ ადამიანებში, რომლებსაც ეგზალებოდა თაი აღმასრულებელი ხელისუფლების თანამდებობების დაკავება, მაგალითად. არ მეკითხარი რომ ესენი იყვნენ პარტიის ეკას დივნები, პარტიის ეკას წევრები, როგორც ზიადმა თქვა რომ იმდენი ნიჭიერი სპორტსმენი, წერალი, ესეთი იყვნენ ხოლმე ესეთი ხალხი და აი პირდაპირ ესეა ჩაწერილი და თქვა გოგაშირის ეკას ბიუროს წევრები, რამდენი წლის იქნებოდა თქვა ის სტუდენტი რომელიც იყო წარჩინებული თქვა ხო სტიპენდიანტები ხო ნუ თქვა ბიუროს წევრები არა რამდენი დივანი და ეს თქვენ როდესაც ამას ლაპარაკობთ მე ისეთი აზრი მებადება რომ იმ ნაღებს, რომლებიც საუკეთესო იყო მაშინ კომუნისტური რეჟიმის დროს და რაღაცა ღირებული იყო, ხო, ჩვენი საზოგადოებისთვის ფაქტობრივად აეგრძალა. მე შემიძლია გითხრათ, რომ ერთხელ გარდაცვლილია რობერტ ღარიბაშვილი, ჟივლი შარტავას ფონდის ხელმძღვანელი იყო და იმა გამოაქვეყნა ძალიან დიდი წერილების მთელი სერია იყო, რომ შეთქმულება თაობის წინააღმდეგ. ე ხო არ იყო მართლა ეს სპეციალური მაგრამ ეხლა მე მაგალითად თქვა დავუშვათ ხო ეს ხალხი დაიბადა აი ვინც აქ წერია ხო და თქო ერთი სულელური ისიც წერია რომ ვინცო 1921 წლის 25 თებერვლიდანო 1991 წლის 9 აპრილამდე მუშაობდა ხო, რამდენი გამოდის 80-ში? 50. ხო. 21-დან 99-მდე, ხო. ხო. 50-ს ბევრი არაფერი. ესეთი, ხო? მე ეს კანონი როდის არის მიღებული? 2011-ში, ხო? მიღებული. და წარმოიდგინეთ, ახლა 91-მდე 2011 კიდე რამდენი გავიდა 20 წლის მერე. 100 წელს მიღწეული თუ იყო, აი რომ დაიბადებოდა რა და ყოფილიყო სახელმწიფო კომისარი, ვთქვათ, რაღაც. ნუ ესე იგი სამარცხვინო იყო, მაგრამ მეორე შემთხვევაში იყო ძალიან დასანანი, როგორც თამარმა აღნიშნა, რომ ვის წინააღმდეგ იყო? ვის წინააღმდეგ იყო და ვინც ვთქვათ, სტალინის სიკვდილის შემდეგ დაიბადა? ამ თაობის წინააღმდეგ. ის თაობა იყო ყველაზე უფრო გამოცდილი რაღაც. ნუ ახლა ისინი ხო აღარ იყვნენ არა? ფლობდნენ ხო? არ ვიცი ახლა ხო. ვინც სტალინი, აი დათვალიერო, ვინც სტალინის მეხლა ხელისუფლებაში მოვიდნენ ადამიანები, რომლებსაც აბსოლუტურად არავითარი გამოცდილება არ ქონდათ მართვის და დღეს მივიღეთ ის შედეგი, რაც დღეს გვაქვს, ხო? მაშინ როდესაც ვთქვათ იმ კომუნისტურ ელიტაში ძალიან აი როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან ბევრი პატრიოტი ადამიანი იყო, რომელსაც ეს მართვის უნარებიც გააჩნდა. საქმე ის არის, ახლა მე როგორც გითხარით, ჩვენის თაობა ვართ, რომლებიც აი ჩვენი სტუდენტობა 80-იანი წლების მეორე ნახევარს ჩვენ დაემთხვა და აი ეს ეროვნული მოძრაობა, სტუდენტური კლუბები და ერთიცით რო სტუდენტობა იყო პრინციპში ბევრი რამის ნოვატორი და ამიტომ ვიღაცები და რაღაცები ძალიან კარგად გვახსოვს. მე გამომდინარე ჩვენი თქვა ცნობის მოყვარეობიდან, მე სწორედ ჟურნალისტობიდან ძალიან ბევრი რამე ხა წინა პარასკევს გია იაკობაშვილი ჩემი კოლეგა და მეგობარი ყავდა სტუმრად ამას წინათ ამბობდა ერთი კაცი რომ ძალიან ბევრი რამე გაიარა ჩვენ თვალ წინ და ხა ნორმალური ქვეყანა რო იყო თო თქვენ ორივე მოკლული უნდა იყო თო იმდენი იმეზე იცით ცუდი რამეებიო ყველას მეც დაგიფაროს ყველას უნდა იმიტომ თქვა ყველაფერი დაწერილია თუ მე რამეს გვიზამს მე ნაწერში მაინც არა მე მესროლეს ეხლა მე მესროლეს ზია და ავტომატი და ასე რომ რა თაობის წინ ამიტომ მე მახსოვს რა იცით და რატომ არ გონია რომ თლათ ეგრე იყო რომ თაობის წინ რაღაცა უნდა მიიღოთ ეხლა
Gia Tortuladze, Praxia Arsenet, Missile Elqua, Avansmoxos. Is Praxia Radar Gurico da, Hotoradamuk, the Bell Magam. Well, which true is machinal health sublimis, Gamhmo and Velejo. Me were an era to Davashore, Gia Tortuladze, quite absent question, National Mozrobotan, Gaza, Missimo Watsovis, Bolo etaps, Pil Health Sublimis, Dross. Amitom, რაღაც უნდა მიიღოთ, თქვა ილუსტრაციის გვარი. Იმიტომ მიიღეს აი ესეთი მისამშაბათებელი, როგორც თქვენ და მიფუჩეჩებული, მაგრამ თაობის წინააღმდეგ კლიენტ როგორ ოდესაც იქ როგორც გითხარით, თქვა აი დღეს რო 50 წელს მიღწეული არიან იგივე მათი მინისტრები, იგივე ვინც 80-იანი წლების განმავლობაში იყო უკვე აქტიური, უკვე ზრდასრული იყო, ან სტუდენტი, ან ასპირანტი, ან ახალგაზრდა ლექტორი იგივე უნივერსიტეტის, ახალ რომლებიც ძალიან ბევრ ცუდ რამეს აკეთებდნენ. ისინი აქ არ შევიდნენ, აქ ამაშია საქმე. Იქ არ და შევიდნენ ხო მეორე მხრივ. ეხლა ცეკავ დევანი პრეზიდენტი ყავდა ჩვენ, ისევე როგორც ლიტვას, ხო? შევიდა. მისი კანონებით. მაგალითად. მე რატომ არ შევიდა აქ? Ну აი როგორ ვიხარ, ცეკა ხო? Ძალიან ცუდი სტრუქტურა იყო. Ჯერ ერთი არ არის გასამართლებელი რეჟიმი. Ვიღაცები ფაშისტებს ადარებენ, ხო? ეხაც იჭერენ 96 წლის ვიღაც კონცლაგერის საკონცენტრაციო ბანაკის ბუღალტერი დაიჭერეს. სამართლებრივი არ წაგიღებები არაფერი. დღეს ჯერ არ არის გასამართლებელი, მაშინ ჯერ საბჭოთა რეჟიმი გავასამართლოთ, ალბათ თქვენ იმაზეც ისაუბრებთ, რაც იქ წერია საბჭოთა სიმბოლიკა აიკრძალოს და მე ამის მომხრე ვარ მძულ საერთოდ, მაგრამ მაგრამ როდესაც ეს არ არის გაკეთებული ჯერ ხო? კეთილინებოს ვიღაცემ სახელმწიფომ გამოყოს ფული, ის შეგონ გრანტები, ვიღაცამ დააფინანსოს რაც უნდათ ისქნან, ინდივიდუალურად გამოიკვლიონ და არა ის ცეკას წევრი მსახიობი, ყოფილი სპორტსმენი თუ ვიღაც ბაიბურში რო არისო, ისი წევრი იყოს ზოგიერთი. Და ღირსე ბართლები. Არამე. ისან მაგალ მაშინ თუ არის ნომენკლატურულად, შეიძლება შევთავაზო ახალ ხელისუფლებას ან იმას, ვინც ვისაც უნდა რომ კანონში შეიტანოს სრულება. Арсебовда მაგალითად და იმად გასაგონათაც ვამ აი ნაციონალების. ეხა რო ისინი არიან ძალიან დასავლეთ მედასავლეთეები. Арсебовда საბჭოთა კავშირში ორად ორი საერთაშორისო ანუ დიპლომატიური ინსტიტუტი. ეს იყო მიმო და კიმო ეგრეთ წოდებული მოსკოვსკი ინსტიტუტ международных отношений და კიევსკი ინსტიტუტ. Რომლის სტუდენტობა ნომენკლატურულად უკვე ნიშნავდა სადღაც რაღაცის რა ქვია ინფორმი ხელი ქონდა უკვე მეცად. სააკაშვილმა დაამთავრა ის ინსტიტუტი. სააკაშვილი იყო ის სტუდენტი, რომელიც სტუდენტობის დროს წავიდა ჯარში და მსახურობდა სასაზღვრო ნაწილში, იმიტომ რომ არ წასულიყო, არ შეიძლებოდა, თორე მის ოჯახს კი ქონდა იმ საშუალება, ესე როგორც ვთქვა, მეც არ უარყოფ ქთამი გადავიხადე და არ წავედი ჯარში, იმიტომ რომ ნუ არ გინდა. ხო, არ მინდოდა, რომ მართლა არ მინდოდა. ჩემისმა გაუშვა, ჩემს კი არ გადავდიოდა ზმა. ხონამულმა მამაჩემმა იცოდა რომ იქან მე მომკლავდა ვინმე ან მე შემომაკდებოდა ვიღაც და არ გამიშვა. ხა მოიკლას ყველაფერი და არ გამიშვა. ჩემსმა ჩემს ზომწოზე ის გაუშვეს 7 იყო. ხო და ამასთან ცოტა ნაკლებად ვარ, მაგრამ საშუალებები ჯარში დაჭერებული და იმ ჯარში, იმიტომ რომ ის ბიძამის საყვანე იყავდა და ზრდიდა კაგებეშნიკი ბიძამისი კაგებეშნიკად. ამიტომ კეთილინებონ მაშინ ჩაწერონ აქა ის ვინც ნომენკლატურულად კაგებეშნიკი იყო და ისინი ამოყარონ და იმათა უბრძანა რომ ის ვერ მოხდა მოსკოვის უნივერსიტეტში და მოხდა კიევში. რა თქმა უნდა, კი, მაგრამ იმ კიევში ზუსტად იგივე წესები იყო. ასე ეს კანონი მარტო არაფერი არ არის, რა მაგრამ აქ საქმე რა შეეცი? ხშირად მეკითხებიან ახლა რომ კი, მაგრამ აი 2011-ში მივიდა და 2013-ში შევიტანეთ, ხო? საკონსტიტუციო სასამართლოში. Და ორჯერჯერ ნახევარი ველოდეთ, თვლად ესე არ არის, ჩვენ არ ვიყავით ესეთი პრივილეგირებულების შეგვეტანა და საღამოს გამოეცხადებინა საკონსტიტუციო სასამართლოს ახლა. ხო, და ჩვენ ორჯერჯერ ნახევარი, ნუ ეს დავიცავითო, იმიტომ რომ ჯერ 9 თვე უნდა განხილვა, ცოტა მეტი დიდი დრო დაჭირდა. მე წელიწად ნახევარი ველოდე გამოცხადებას, როცა მოსამართლეები შევიდნენ და აღარ გამოვიდნენ 2014 წლის მაისიდან ოქტომბერ 28 ოქტომბრამდე ველოდეთ და კიდევ ამბობ რა, ესეც გარკვეულად ეჩვსა ჩენს, იმიტომ რომ ზოგისთვის სამდღიანი ვადაა, ზოგისთვის ორჯერჯერ ნახევრიანი. მე მაინტერესებს უბრალოდ რომელი ნორმები გააუქმეს. რომელი გააუქმეს მეცხრეს? აი ეს ზუსტად სიტუალისტინებს ეს. გითხარით რომ აი რომ უკრძალავდა პარტიის ცენტრალურ კომიტეტის დივნებს, ყოფილ დივნებს მისი. ეხლა ამ გააუქმებული ნორმების მიხედვით აღარ ეკრძალება? არ ეკრძალება, რა თქმა უნდა არის. თუმცა კანონით უკრძალავდა, მაგრამ მაინც ხდებოდა. არ ხდებოდა.
ან მე მგონი ერთ რეგისტრაციაზე უთხას უარი სწორედ იმას ვისაც წარმოადგენ თორე არა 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 მე ბევრი ნაცნობი სხვადასხვა აი მე რატო აპრიორი იცოდნენ რომ არ მიდიოდნენ თამარ არა იმ მარტო არ მიდი რომ სასულიყვნენ რა უბრალოდ ამობდნენ რომ ესე და სადაც არ ეხებოდა იქაც კი მაგას ეუბნებოდნენ რომ თავის ქრონოს ქარტია გეხებოდა დაფიქსირებული იყო არა რა რატო უნდა დაემალა არავინ არ მალავდა ბიოგრაფიაში უწერია რატო უნდა დაემალა იმის ადგილი გამოტოვა არა არა დასაგებია მაგრამ მეორე საკითხი არ გამოტოვე მე მაგალითად და ახლა მე რო ვიყო მე რო მეხებოდი და არ გამოვტოვე რატო უნდა გამოვტოვო თორეცა მალავ რაღაცას უფრო ცუდი აი ვინც მალავენ ძალიან კარგად თქვით თქვენ ვინც მალავენ ყველაზე მეტად ისინი ურტყავენ ხუებს რომ თავისი არ გამოჩდეს ახლა მე არ მინდა ეს უცესო ქალი რომ ქრიქალს ეტყვიან იმკასკენ გაიხედაო უბრალოდ გაიხედოს რა დაახლობით ესეთი ამებია და ახლა საქმე იმაშია რომ ჩვენს ვიცით რა ვინ ვინ არის სწორედ ის თაობაა როცა ჩვენ ესე მოведით ხო და ვიცით მართლა და აი როდესაც ვიცით და შენ არ გინდა ახლა ვიღაცა შეურა ყოფა მეღილო ზედოთ და მე მივაღებო. არა, იცი მაგიტომ არა, მაგრამ ის რომ ზედმეს აკეთებს, რა თქმა უნდა არ მოუთმენ მე პირადად. აი მეც არ მოუთმენ, ხო? თუ გინდა რომ ინდივიდუალურად განიხილო, თუ გინდა რომ შენ მართლა შინაგანად იწოდეთ ეს რიგი, თუ გინდა რომ ტერორიზმით ხო დაიწყე, თუ გინდა რომ აი ამ ცუდ საქმეებში არ ჩაერთოს, ხო? განიხილე ინდივიდუალურად თითოეული საკითხი და ბოლოს და ბოლოს ყველაფერს დაარქვი თავისი სახელი. არა, იქ ლაპარაკი არის იმ აქტში, როგორც მე ვიცი, იგძალება ანტი კომუნისტური პროპაგანდა და ის ნაცისტური პროპაგანდა. ეხლა, იცი რა არის? გაიგივებულია მაგალითად. კი ბატონო, რა ჯერ ერთი გაიგივებული როა? რაღაც კარგი თუ იგძალება და მეც გავაიგივებდი, რაღაცებში ვეთახმები, რა თქმა უნდა. კი, რაღაც მე ახა მაგალითად იმ კომისია რო არის შექმნილი, რო ინდივიდუალურად უნდა შეისწავლო რომ უნდა ნახო. სხვადასხვის მე ამას დავარქვი ჯერ კუტრატ შობილი, მერე ცოტა გამოცოცხლებული რეანიმაცია და მერე დავარქვი კონფლიქტური კანონი. ეხლა თუ მაგალითად მხოლოდ ის ორი ნორმა გაინტერესებს და თუ ვინმეს მიმართ არხარ შორის მაძიებელი, მაშინ მე გეკითხები, იგივე თორთლაძე და იგივე სხვები და სხვები, აკრო ჩაწერეს, აკრო ხო ჩაწერეს, რომ სია რომ მივა ცესკოში საარჩევნო ადმინისტრაციაში, წერია რომ თვითეული მათგანი უნდა იქნა შესწავლილი და თუ ეხება თქვა ამ კარტის ესე თუ ის მუხლი არ უნდა გაატარო რეგისტრაციაში. მაშინ ეს რომ არ არის გაკეთებული და ის მე-11 მუხლია და 9 მუხლი როა და დარღვეული და ფაქტიურად ეს კანონი რომ კონფლიქტურიც არის და არაფრის მაგნიტის შურის მაძიებელიც არის, ხო? მაშინ მე როგორც ვიცი, ქალბატონ მაყოლა, იქ საკანონმდებლო ხელისუფლებაში მათ არ ეგძალებოდათ, ხო, მონაწილეობა. არა, აი ახლა ძალიან საინტერესო კითხვა სხვათაშორის რა. თუ საშიშია რომ ის იყოს დეპარტამენტის თავმჯდომარე, რომელსაც ყავს მინისტრი და 9 მოადგილე და კიდე დეპარტამენტის უფროსი, ხო? საშიში არ არის დეპუტატი? რომელსაც ისეთ კანონზე ხელი მოაწერე, შეიძლება პარლამენტის თავმჯდომარე გახდეს და ისეთ რამეზე მოგიწეროს ხელი, რომ ხვალ სხვა ქვეყანაში ამოყო თავი? ეს არ არის? ხო, ამიტომ აი ეს კრიტერიუმები აბსურდულია, კიდე გეუბნები, ახლა აგერ წერია, აგერ არის, აგე მაქვს და პირდაპირ წერია, რომ აგერა ხო არის ეს კარტია? თუ არ არის ეს კომისია, რა უნდაქნა? მაშინ ეს ხომ კუტრაჩობილი კანონია? ხო, ეს კომისია ხო არ იყო შექმნილი, არა? აგერ პირდაპირ წერია, რომ საარჩევნო კანონდები, აი საარჩევნო ადმინისტრაცია, მე-11 მუხლია. ვალდებულია მიმართოს კომისიას და შეამოწმოს იმ პირის შესახებ მონაცემები, რომელიც საქართველოს ორგანული კანონი, საქართველოს საარჩევნო კოდექსი დადგენილი წესით მიმართავს მას კანდიდატად რეგისტრაციის მოთხოვნით. თუ კომისია დაადგენს, აი ეს კომისია, რომელიც არ შექმნილა და ვერ შეიქმნა და ერთხელ ჩატარდა, კანდიდატი არის პირი, რომელიც თანამშრომლობდა ამასთან და ამასთან და ეხება კიდევ ამის ესა თუ ის მუხლი, არ უნდა გაატაროს რეგისტრაციაში და თუ ეს ძალიან წინააღმდეგობრივია. არა, არა, გეკითხები ახლა, ყველა არის რეგისტრაციაში გადარებული, მუხლი არ მუშაობს. არ მუშაობს. იმას გავიხილავთ, რომ ახლა ძალიან არქივის დიდი ნაწილი გაქრა და სად არის განადგურებული იქნა, ახლა ხო, ყოველ შემთხვევაში საქართველოსთან გაქრა, როგორც ამბობენ, დარჩენილი 10% გახსოვთ, ამაზეც იყო საუბარი. ეხლა კი არა, ჯერ კიდევ ზვიად გამსახურდიას ხელისუფლებაში ყოფნის დროს, იმ მოკლე მანძილზე, წელიწადზე ცოტა მეტი ხანი იყო, ხო, არჩევნებიდან. მაშინ ვიყო საუბარი და მაშინვე ითქვა და მე უკვე სამხედრო საბჭოს დროს და შევარდნაძის პრეზიდენტობის დროს, რომ
გაიტანეს რუსებმა, ზუიადმა გაატანა, თუ ვიღაცამ გაატანა და სადღაც როსტოვშია თუ სადღაც ტამბოვში თუ ჟმერინკაში თუ სახალენზე და აქ 10% დარჩა და ეხა ესენი რომ გამოვააშკარავოთ დაიჩაგრებიან, იმიტომ რომ 90% ისევ იბოგინებს და იბოგინებს რაღაცა. აი ხო, იქ იყო ესეთი კითხვა იყო. ესეთივე, ესე იგი, არასრულყოფილია და შერჩევითია, როგორც ბევრი ჩვენი კანონი და საერთოდ ჩვენი სამართალი. სხვა სასამართლოზე იყო ზიად ესეთი კითხვა დაუსვეს, იმიტომ რომ იქ იყო ნოდარ ბულაური პარლამენტის წინააღმდეგ და რა თქმა უნდა პარლამენტის წარმომადგენელი იყო და დაუსვეს კითხვა ასეთი, რომ ნუ მაინც მე რატო მიიღეთ ასე 20 წლის მერე დაგვიანებულით, ხო? კიდე გეშინია, ის გეშინია, თორემ განათლებულები არიანო და გამოცდილები არა, განათლებულები არიანო. Ну, ეხლა ოთხივე მოსამართლე, ну, ეხლა გაოცებულ რას ნიშნავს, რომ განათლებულია და ამიტომ უკძალავ თქვათ. Და ყველაზე პარადოქსული მაინც ის არის, რომ დღევანდელი კანონებით, ხო? ხელს ვინაწერს? კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველი ყოფილი პირველი მდივანი, ხო, რომელსაც შეეხებოდა იმ 2011 წლის მერე ესეც, ხო? აი კიდე მეორე საკითხს გავნები. ეს ხალხი, ვისაც 2011-ში აუკძალეს თამარ უკვე იყვნენ მინისტრები. ვინ არის მდივანი ვერგულის კომიტეტში? შევარდნაძე. ა, ის კანონზე. აი, ხო, ორეთ ხო, ახლა პირველი მდივანს უკვე იმას ხო უკძალავ, არა? მაგრამ მეორე არის რა, შენ თუ გეშინო და თქვათ ისე ვამბობ, არა? ეს ხალხი შენი კანონის მიღებამდე უკვე იყო მინისტრები და იმ სტრუქტურების ხელმძღვანელები, რომელიც შენ 2011 წლის მერე აკრძალე. Ну, ესე იგი, ამ კანონსაც ფორმალური ხასიათი ჰქონდა. არა, ფორმალური იყო, მაგრამ შერჩევითი გააჩნია ვის წინააღმდეგ და გამოიყენა. რაღაც ისე შეიძლება და გამოქვეყნება. მე გამოყენება. მეორე მხრივ, მაინც დარწმუნებული ვარ მე. მაინც დარწმუნებული ვარ, რომ რაღაცა რეგულაცია უნდა არსებობდეს. რა თქმა უნდა. არის, რა თქმა უნდა, მე არა. ბატონო, ეს ორი ნორმაა, ზვია, დანარჩენი ხო არის, რატო არ მუშაობს? თქვა, აი, ქალბატონ მაყოლა იმას ოდიშო, ხო, ქალბატონ მაყოლას ალბათ არა მარტო, ვინმესთან ერთად ალბათ ნამუშევარ მე უყურებ ზოგი ციტები, ციტები კომენტარი ზოგი. ჩვენ მარტო მე გეპსი. ნამუშევარ მით უმეტეს შეიძლება დასხდნენ ადამიანები და უკვე მოსაზრებებიც ეკნებოდა რა იყოს. მე მაგათად რომ მიფიქრია ხანდახან, ხო? კანონი არა, მაგრამ ინდივიდუალურობაში რას გულს ხომ თიცით კონკრეტულად. მე მაგალითად ან თქვენ ან სხვა, რო ვიცი, რომ მაგალითად ვიღაცას მინისტრად ნიშნავენ და მაქვს იმაზე ინფორმაცია, რომ ხარ ეგ კაგებეშნიკი იყო. დასხდეს ის რაღაცა ინდივიდუალური ორგანო. იმ ვიღაც ტიპზე კომისია, კონკრეტულად აი ეს კომისია გამოიკვლიონ და გადაწყვეტონ არა მხოლოდ იმიტომ, რომ ცეკას დევანი იყო, შეიძლება პარტიის წევრიც არ იყო. მაგრამ დანარჩენი და ჩამშვები იყო. ამიტომ იმას უნდა აუკრძალონ და თან ისე აუკრძალონ, რომ რაღაცნაირად ესე შეიძლება კორექტულად, იმიტომ რომ იმას ხავს შთამომავლობა, ოჯახი, რომელსაც არაფერი დაუშვა, დაუძახონ და უთხარ, იცი რა, ამაზე როგაქ პრეტენზია? შენზე ეს. წადი, იცხოვრე, ჩუმათი ყავი და მიხედე შენ საქმეს. ერთ მაგალითს გეტყვი. რაღაცა ეს უნდა და მე მინდა ყოველთვის იყოს ეს გასაგები. აი, როდესაც იმ კომისიაში მუშაობდი, ერთი ძალიან ცნობილი ადამიანი, ხა თუ უყოლავი ცნობთ. თქვენ განსაკუთრებით თამარი ცნობთ თქვენ. და 30 წელიწადი, არა, მთელი 30 წელიო ეძებდა, ვინ გაუბედურა მისი ოჯახი, ვინ დაუხრიდა დედა, ვინ დაუხრიდა мама და კიდე მთელი ოჯახი ამოუწყვიტა რა. Ну, ეძებდა და ხო ის ნაწილი მე იხსნება არქივები, ხო, რაღაც გარკვეული პერიოდი და ჩვენ მოგმართა და ნუ შესწავლილი იქნა თუ კი, ნუ უნდათ რომ ამას ეხება 30 წელიწადია დავდივარო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როდესაც შესწავლილი იქნა საკითხი თავიდან ბოლომდე მართლაც, იმიტომ რომ მას უკვე უფლება ჰქონდა ამის მოთხოვნის, იმიტომ რომ დრო იყო, ნუ გარკვეულად გასული. და რა აღმოჩნდა, იცი რა, რომ ვინც მას ვისმა ოჯახმაც მისი ოჯახი ამოწყვიტა, მისი შვილიშვილი იყო მისი შვილის მეუღლე. ახლა მიდი და გეთქვა, შენ გეთქვა ის, რაც იყო რეალურად, ხო? უკვე შვილიშვილები, უკვე ეს ოჯახები, ყველაფერი და სიმართლე გითხრა, მე ერთი კვირა სიცხეები მქონდა, რომ რანაირად შეიძლება ფილმის სიუჟეტი არა, ეს ძალიან ცნობილი ოჯახია და კიდე გეუბნები, რომ საქართველოში, საქართველოში შემიძლია გითხრა, რომ აი თუ ადამიანი ჩაიხედავს იმდენს დენის სიბიძურეს ნახავს, იმდენ რაღაცებს ნახავს, მაგრამ თუ ის სახელმწიფოს წინააღმდეგ არის, თქვა იმ ოჯახების წინააღმდეგ არის, ინდივიდუატო ვამბობ, რომ ესენი იქნენ არა სამართლის სუბიექტებად, არამედ სამართლის ობიექტებად, ასე ჩაწერა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ და ღირსება შეუვალია, პირდაპირ თქვა, რომ ეს არის ღირსების შემლახავი და ღირსება ხომ მთელ სოფლიოში მართლა საქართველოში დროზე იქე აკეთებენ და ეგ კარგი იყო საქართველოს და სხვა რამეებსაც მიხედავთ. მაგალითად, მე საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე რომ ცხოვრობს დღეს ბათუმში,
გადავდოთ იქით ოდესმე დამტკიცება თუ არა მათი უდანაშაულობა, მაგრამ დღეს ამ ეტაპზე ფორმალურად წერია, რომ ანუ მერაბიშვილი არის დანაშაული, სისხლის სამართლის დანაშაული, მისჯილი აქვს მაგას კონკრეტული სისხლის სამართლის დანაშაული. ინკრიმინირება ხდებოდა კიდე რაღაც საშინელებების, ხო? ანუ მერაბიშვილი თავი დაუნდა ადამიანს, რომელსაც აი რაღაცა წამებებს შეიძლება თვალი. იქ იმის გარდა მე მითხებული აქვს. გათავისუფლების შემდეგ 5 წლით 7 წლით 10 წლით აეგზავნეს და იმათ 10 წლით აეგზავნა და ვიღაცას რომელიც როგორც უკვე აღნიშნეთ შეიძლება საერთაზე არ იყოს ცეკას წევრი იყო. ცოტა ხამასინათ ამბობდა ერთ-ერთი ნაციონალური მოძრაობის წევრი. კი არ ამბობდა აი რამდენჯერმე ეს ხაზგასმა თან ესეთი კმაყოფილი ღიმილით რო ეგონა რომ თვითონ აღმოაჩია. ის როარე კანდელაგზე ვამბობ კენგან გასხვები დავასახელებ ყველას. გიორგი კანდელაკმა რომ ნუ რაღაცა გია ვოლსკიმ თქვა, გიორგი ვოლსკი ეს როა, რა ქვია, ქართული ოცნების ფრაქციის თავმჯდომარე. გიორგი რომელიც ხოთაშორის კომუნისტების დროს ცეკას ინსტრუქტორი იყო, მე ეს რაღაც კიდე და ისეთი ღიმი თვითონ აღმოაჩინა რაღაცა. რაღმე დამალა რო? ცეკას ინსტრუქტორი. არა, გიერა მალა. ის რო ცეკას ინსტრუქტორი პრეზიდენტი ყავდა კაგებეშნიკი ვეუბნები. მინისტრი ყავდა ერთი კაგებეშნიკი, მეორე კაგებეშნიკი და ნუ ასე შემდეგ ეს ყველაფერი აი არ შეიძლება რა ეს და ძა უკვე მარაზმამდე სასაცილო გიორგი იმასაკში რო ყოფილიყო ვისიც იქნება ეგენი ხო თქვენ სტუდენტი იყო თუ არ ვცდები ესენი არის ლატენტური კომკავშირების სუყდა ვინც მოასწრო მაგ ვინც არის თქვა ჩემსავით 60-იანი წლების მეორე ნახევარში დაბადებული და მოასწრო 80-იანი წლების სტუდენტობა მაგათთან ყველა კამსამოლა იყო აბსოლუტურად დანარჩენება უბრალოდ ვერ მოასწრეს აქ ამაშია ვერ მოასწრეს ელემენტარულად რა მოდით ახლა ერთი ნორმა იყო ეს რომ გარკვეული პირების წევრები ხო ესეი და მეორე კონგაშირის მეორე იყო კონგაშირის ცენტრალური კომიტეტის მდივნები ორივე ესე იგი და მეორეს წევრები ახლა მაგალითად მერთვა ნათელში ამყოფოს ჩვენი ჟივლი შარტო ეროვნული გმირი ის რომ იყო ყოფილიყო სოციალური აეკრძალებოდა აბსოლუტურად ესე იგი ცედან ჩამოსული ანგელოზის რომ ყოფილიყო ისიც იმასაც აეკრძალებოდა და მე კითხვა დავსვი ესეთი თუ ამ ადამიანებს იქ გაგრაში იცით რაც იყო არა ზოდ რამდენი უბედურებები ვნახეთ იმ მე აფხაზეთში და მე ვნახე და ძალიან ბევრი კარგი ხო არ მეყვარს ის შენთამა რამდენი კარგი რამე გავაკე რამდენი ბავშვი გადავარჩინე რამდენი ჩამოვიყვანე რამდენი 4 წელი ვინახე და ვინები გავყიდე და რევი არ გავაკეთე ხო იცი შენ კარგად მე ამაზე არ ვლაპარაკობ იმიტომ რომ ეს ის საქმე არ არის რომ დადგე და ილაპარაკო რა კარგი ვარ რა ქველ მოფენდი ვარ და როგორ გავიჭირვე იმიტომ რომ ხები ცოტა სიკეთე გამიკეთებინა მაგრამ რატომ ამათ არ გაებხაჭნათ ერთი აი ამ კანონების მიმღებებს შოძოგბავშობელებმა რომ მანქანებში რომ ჩაყარეს და საზღვარგარეთ რომ წაიყვანეს და რატომ დაიხოცნეთ ჩემი ბავშვები ერთ დღეს 57 ბავშვი დაიღუპა კასპიდან ჩემი გაზრდილი ბავშვები რატომ დაიხოცნენ ის ბავშვები და რატომ რა იმათის იცი რატო აი ამ ბავშვებზე მეც არო გაიზარდნენ არა იმ კომსომოლებზე ბჭყალებში რაც ახლა თქვა თანამედროვე ახლა ვნახულობ მე თანამედროვე 20-იან წლებში რო ყოფილან ისეთ ადამიანებს რომლებიც ჭიჭიკობენ თავიანთ იმებში ხო არა ზოგი კიდე უარესიც არის ხო აი ეს ბავშვები რო დაიხოცნენ იცი რა ზვიათ მე ვიყავი პირველი მდივანი კავკასიის კიდეგენა მე არ მეხება რამშობა მე მეხება არ მეხება შენ ტკივილი მე მეხება იმის ტკივილი მე მეხება მაგრამ როდესაც ჩვენ დაგვავალეს ამასინა თქვი გადაცემაში რომ ლენინის ასლის თავი უნდა გადაიღოთ და ნუ მე ცოტა ისეთი ტიპი ვიყავი რო თქვა რომ ну რა რა ძინო ხო და 100 თუ რამდენი ჯანდება და აი მეოთხარი და 100 არ იქნებოდა ხო და ეგეთ ხნიერი წარხართ ხო არა შეგოფილი ყავდა დავდებდი ხო და 70-ში გახდებოდა ლენ როდის გახდა როდის მო დაიბადა 1870-ში იყო დავდებდი 1870 ხო ესე ცოტა მეტი ყოფილა კიდე ხო და რა არიცი ეს იყო უკვე ბოლო პერიოდში 80-იან წლებში ხა დამეთანხმები შენ რომ ვის უნდა და თუ ძმახარ ლენინი და კრუპსკაია რა ყველა ისეთი ამდენ რაღაც კაი საქმე გაიკეთებინა და პარტიულ ფუნქციონერებს ჯურები ეკიდეთ არა რას ქვია კაცო ეს მაინც იყო მაგრამ ეს ხარ ამეს ვამბობ რა რომ აი 83 წელში დავაწესე პაატა სააკაძის ნორჩი გმირის და ერთაწმინდაში ხო იქ ყოველში მიეღრა ერთი გვირგვინი მიაგდეს
ათიათასობით ბავშვი ერთაწმინდაში, ყველა ბავშვი იყო, სკოლის რაზმები იყო, ყველა რას ყავდა თავისი პაატა და შესწავლილი ქონდა ის ისტორია, იმ პერიოდის ისტორია და მე შეიძლება გითხრათ, არ გაიზარდნენ ხალხაშორის. კასპის რაიონში და ერთაწმინდაში მიდიოდა ეს ამდენი ლაშქარი, 63 სკოლა იყო, ყველას ყავდა აზერბაიჯანული სკოლები ხო ქონდა? აი იმ აზერბაიჯანული სკოლების რაზმსაც კი პაატა ყავდა ხელმძღვანელი და შემიძლია გითხრათ რომ არა, თვითონ მე არჩიეს. ბატა ნიმდრო ჩვენ ქართულს სწავლობდნენ. იჩეთა რუსული სკოლები აზერბაიჯანელები ქართულს სწავლობენ და ძალიან კარგია და ციხიზირი ცხეთა რომ გადმოდიხარ საქადაგენ რაღაცა. იმდრო კლასელები მე გასხოვები ქვემო ქართული აზერბაიჯანელი იქ ქართულს გასხოვებულები არიან და ჩვენა მე მიყვარს მე აი ასკარ მამედოვზე შემიძლია გარნიზონის თათრები. არა ძალიან ისეთები და აი ისეთები და ჩვენ გვინდა რომ ავირჩიოთო. რატო ვამბობ ამას იცი? და მივდივართ მოვდივართ გვეპატიჟებიან და ასე შემდეგ და სხვათა შორის იმ არჩევნებში 2012 წელში საქართველოში რო იძახია რომ აზერბაიჯანელებიო მაინც და მაინც ხელისუფლებას აძლევენო იმ პერიოდში წინააღმდეგ წავიდნენ აი ჩვენთან აზერბაიჯანულ სოფლებში თქვა ის მოგებული იქნა ის იმ პერიოდში და ძალიან განსხვავებული სიტუაცია და ამის ადოვამ ვიცი და თვითონ მოისურვეს აი ამ ბავშვებმა და ერთაწმინდის ტაძარში სადაც პაატაა დაკრძალული აი მარჯვენა კედელზე პაატა მათ სააკაძის ფილმს უყურეს. იცი ეს იმიტომ კი არა რომ რაღაცა ისეთი ის იყო, იმიტომ რომ არ შეიძლება გზნობდნენ რომ ეს იყო ცუდი. რომ თქვათ მიდიხარ და ბავშვს ავსკვეთს და ასე შემდეგ და რატომ არ გააკეთეს? მე ხო გახსნა დამოუკიდებლები. რატომ არ აკეთებენ? აი რატომ დაივიწყეს ის დღესასწაულები? სანამდე ვიყავ ვატარებდი და 98-ზე აღარ დარდები. მოდით გადავიდეთ ახლა მესამე საკითხზე, რაც მესამე პაკეტი რაც იყო განხილული თავისუფლების ქარტიაში, ეს იყო სიმბოლიკა, ხო? და ამ საბჭოთა სიმბოლიკის აკრძალვა. მაინტერესებს თქვენი აზრი, რამდენად გამართლებულია ეს და აი როგორ სრულდება? ხო, არ სრულდება, მე როგორც თუ შეიძლება ხო კალბატონ მაგრამ კი, მე მაგალითად ამის მომხრე ვარ. თუ კი თავისუფლების თვალსაზრისით მე რასაც მინდა იმას გავაკეთებ ამ თვალსაზრისით, მაშინ ორმაგი სტანდარტები არ უნდა იყოს, ვფიქრობ. მე მაგალითად ვთქვი, რომ თუ სვასტიკა აკრძალვი, რომელიც გაცილებით ძველი სიმბოლოა, ვიდრე ნამგალი და ურო და თქვა თუ ნაცისტებმა ის თავიანთ გერმანელმა ფაშისტებმა თავიანთ სიმბოლოდ აერჩიეს და ემთხვევა ის თუნდაც ქართული ბურჯღალის პირველ ვარიაციებს. ამიტომ რა მე ხა მე თუ სადმე ქართულ ძეგლზე ამას ვნახავ, ამიტომ თვალი დავხოჭო. ეს ერთი მხრივ, მაგრამ თუ კი რადგანაც ფაშიზმმა უდიდესი ზიანი მიაყენა კაცობრიობას და მართლაც საშინელება იყო და სხვა გზა არ არის და სვასტიკას აღარავის არ ახსოვს რომ ეს ინდური რელიგიური სიმბოლოც არის, მათ შორის ქართულიც, სომხურიც და ასე შემდეგ ხდება ხო ბევრ კულტურაში. აი ეს ყველაფერი შეიძლება დავიწყოთ, იმიტომ რომ ეს ასოცირდება ნაციზმთან და ამიტომ უნდა აიკრძალოს, ხო? მაშინ მე მომხრევარ რომ ნამგალი დაუროც და კარიერა და არა ხდება, თუ აგზალოს ხო არის, აგლაპარაკია. თუ არ ხდება, იმიტომ რომ მახინჯია, მე თუ მკითხო და სვასტიკა ლამაზია. ალბათ რო არ აგზალო იყო, თუნდაც იმიტომ ექნებოდა ლამაზ და ეს ნამგალი დაურო, ნუ მე რავი, ესთეტიკურადაც არ მომწონს. მაგრამ ამ მე რომ მკითხო მაგალითად, ხო ხა საშინელ რამეს მკითხო, შეიძლება ჩემი შვილებიც გამინაცხენდნენ, იმიტომ რომ მაგალითად ამთავობას რატომღაც და რო ვისაც მკითხე, არავინ ასზე არ არის გასაკეთებდა ეს კაცი, მაგრამ მე სწორედ იმიტომ მგონი რომ უბრალოდ სიმპათიური ტიპი იყო და ლეგენდაში, ვინ ძალიან უყვართ ჩეგევარა. და ასზე არ არის გასაკეთებდა რომ იყო ჩეულებრივი სერიული მკვლელი ეს ჩეგევარა და მაგ მაისურებზე არ დახატული ეს ჩეგევარა და ნუ არიან ჩეისტები რა. გეთანხმები რა. მე თუ გიყ ჩეგევარასაც განათლების განათლების გაუნათლებლობის ხადია. ამიტომ თუ კი უნდა აიგზავნოს ფაშისტური სიმბოლიკა, მე მგონია რომ კომუნისტურიც უნდა აიგზავნოს. იმიტომ რომ მე ერთხელ კარგი, ეხლა ერთ რამეს დავიკითხავ თამარ, შეიძლება? იმავე როგორც კი აირჩიეს საქართველოს პრეზიდენტად გიორგი მარგველაშვილი. იმავე რამ ერთი თვე არ იყო გასული და თავისუფლების ქარტიაში ცვლილებები შეიტანა. ეხლა მე წავიკითხავ პირველ სამ სიტყვას გამოვტოვებ და წავიკითხავ სხვა რამეც უნდა იკრძალოს თუ არა ვთქვათ. რომ ეს იდეოლოგია რომელიც ხასიათდებოდა ადამიანის უფლებათა დარღვევით. ახალსაც ვნახავთ, ხო? მასობრივი ფიზიკური ტერორი სხვადასხვა ფორმით, ადამიანის უფლებათა დარღვევით, ინდივიდუალური და მასობრივი მკვლელობებითა და განადგურებით, სიკვდილით, შიმშილობით, დეპორტაციით, წამებით, მონური მოპყრობით და ასე შემდეგ.
Չէ արնախետ է խթունդ ծինացխած էլ շիա այսրած չամութլիլիա։ Իմ արմա ծիմբոլիկ առած։ Առառ, ծիմբոլիկ առավ ապրիալ եմ պարտի ու դրուշես ապրիալ եմ չտահուկան։ Հոլ, ռոգորավ, արմարասվան բոբիցիրո Հատ զույա դոլիձ եմ գաբետա դա իմպերիոչի, ոտխոնցի են ձլեպ շոտխոնձ ասամմի է թուրած իմպերիոչիտ, գնամա սամուզոտուրամ է չի ախալ գազդավիճմա, առու գամուտքա թավիսի մոզազրեպը բիտա իս արեմ ուրչիլը բուտա, խո Իս բոլո պերիոդ եխա վերովիլ վերի տուսը ոտխմուցի են իծլեպի իսետի սաստեկի դա իսի խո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 խ
Chemis azrit minds differentiable at Midgoma. In communist or Sushi, or Aza etape, Roman. Give out on Marak symbolic is a good. Mehla, Sivart Legitra, good category. Good spelling in the Dabar Gitraro, Merats Nahebul at Elizadi, the Quatis Rats, Chemi Daba de Bismere has colossal sound of Totmans down to the Meribul Ha movie days period. It's the Dabtar Daho, Vetsky was decided to try to cargatar. I get how the Angola Persco. Magram Mehlarats Uhuret in Atlepshi, Mian Gunero, Romil Matgane, Raimet, Tunda Certi, Mit Maglaidga, Imadamianibze, Romelsats, Warda Taus Kur, another Taus Polo. I have Scottishuri Samasi and Tertet Matelet and Kwanma, Bodu, Scottishuri, Shiadara, the Moixena, Irakli Menagarishuli, Romigo, Jam Telovis Ministry, Scrapper, Sekla, Huakalgas the Harda, Shigilip, Idapir Quaro, Betahmebi, and Armetahmebi, Romans Marsla Dapu, the Datria lived. I'm going to go to the house. I remember when was the exit machine that hooted his very machine as Mr. Zalens to Ubeshe, so that Hartor is some of the Tadric. I'm No, I'm not sure. Individual. We got some shades by Chakusha and Amgalian swastika. Suit context Shidahatos, Damash, got Sudi Arpere, Magra. Mayor of Magalte, Russet is Drosha. Echo, Tanamidro, Russet is Drosha. Home Arari, Agzalu symbolica, Magram. Magram, I cahet she robed Nahet, we got some row. Agani omishem de Gro, I would aprila is Drosha. Two David's retasses at it out, ho?
ყველა შეგვიძლია მეორეზე ვთქვა, ახლა ეს უფრო ახალგაზრდაა და მე ცოტა უფრო მეტი ვიციე რა. სუსტადა. ჩვენ ერთმანეთს უნდა გაუფრთხილდეთ და ამ წარსულიდან თუ ვინმე სუფთად გამოდის და ეს კიდე უფრო მეტად ალახში არ უნდა იყოს და რა შეეხება სპეცსამსახურებთან თანამშრომლობას, მეორე ოჯახის გაუბედურებას, სხვისი ოჯახების და მე რომ მოგაქვს თავი ამოწყვეტილი რო გაქვს მთელი ოჯახი და მე იმას და მიდიხარ და ჭიქასო, ვიღაცამ ხო იცის რომ ესე იყო რა. და იმათი შვილმა რატო უნდა მითხრას მე როცა მამაჩემს არაფერი დაუშავებია, დედაჩემს არაფერი დაუშავებია და იქ ისეთი კითხვა. იმდენი ტესტი შეიძლება, იმდენი სხდომა არის. 9 აპრილის წინ 78 წლის ამბების დროს სულ ყველა ვის რა პოზიცია ქონდა. ის ადამიანი კუდრებს დაანებონ თან. ცოცხლების ხო ზოგიერთი დღეს აქტიურია, მიუხედავად იმისა რომ 70-ს გადაცილებულია. აიღონ და აი მაშინ რომ ამობდი რომ ვიღა როდიონოს თუ ვიღაც ეუბნებოდა გადი ხვალე და დახვრიტეს უყველა და დღეს იქ შენ პოზიცია არ უნდა გეჭირო სამწუხაროდ. აი ამაშია, აი იმას აუგრძალო. დაუდო მის თავისი გამოსვლა, რომლებიც არაერთხელ ნახეთ. გეთახმები ინდივიდუალურად. აი შენ აგეგრძალება. მიუხედავად იმისა, იყავი ბიუროს წევრი თუ არ იყავი რა და ახლა ყოველ შემთხვევაში მე დღევანდელი დებატებიდან ის აზრი გამოვიდანე, რომ ეს თავისუფლების ქარტიაც ძალიან წინააღმდეგობრივია, ბევრი კაზუსია მასში, როგორც ყველაფერი საქართველოში, ხო? ხო, რაღაცა გჭირს, არ ვიცი. ხო, ამ სფეროში რაღაც დოკუმენტი მე მგონია, რომ უნდა არსებობს. თუ არა ესეთი, არა ესეთი ჩიქორთული, არა როგორც ძალიან ბევრი რა. და შედეგად გვაქვს ის, რაც გვაქვს. შედეგად გვაქვს ურთიერთ დაპირისპირება, ერთმანეთის მიუღებლობა, შური რომ აღიარო რომ ზვიადი თქვათ არის ნიჭიერი, თამარი ნიჭიერია, მიუღებლობა იმისი რომ თქვათ თამარის რომ რეკომენდაცია გაუწიო, ვიღაცა მეტყვი შემი გეკითხება, რატომაც არ მეკითხება, თუ ეს ჩემი ქვეყანა, რომ თქვა რომ ზვიადი ამ საქმეში არის კარგი, რატომაც უნდა ამიკეძალო ამაში. და არა. ახლა თქვა ზვიადი თუ ცუდია, მაგრამ სხვაგან წავიდე. რატო? ეთერს გარეთ გავაგზელოთ ეს. არა, მე ვიტყოდი ჩვენი დრო ამოიწურა და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ თქვენ სტუმრობისთვის. ჩვენ მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმრები გახდნენ ქალბატონი მაყვალა ბერიანიც. ბოდიშით რო არ ვიჩხუბეთ და ძალიან კარგად დავშოთ. ხო, რაღაც თახტებით თვით მიზანი ხო არა. და არა ზოგადად. მინდა მადლობა მოახსენო მაყურებელს იმ დროისთვის, რომელიც მათ დაგვითმეს ჩვენ და გვიყურეს. მადლობა თქვენ. კარგად ძანდებოდეთ. მომავალ პარასკევამდე. დიდი მადლობა.